მოგესალმებით. გისურვებთ ყველაფერ კარგს წინსვლას ცხოვრებაში, წინსვლას ქრისტიანულ შემეცნებაში, გონების სიფხიზლეს, გონების სისხარტეს და გულის სისუფთავეს. ეს აუცილებელია ქრისტიანისათვის. კარგ აზროვნებას, ჭკუადამჯერ აზროვნებას და ამას მიაღწევთ იმ შემთხვევაში, თუ საღვთო წერილით ვისარგებლებთ. ამიტომ საღვთო წერილიც დიდი ადგილი აქვს მიჩენილი ჩემს ცხოვრებაში, ჩემს აზროვნებაში და ჩემი აზროვნების ხასიათებს გადახრა და გამსწორებელი ყოველთვის ეს არის. თუმცა ამდენი ნაგავი, რომელიც ახლა მოდის ტელერადიოდან, გამწმენდელს თუ არ უხმე ხშირად და საღვთო წერილში არ ჩავიხედე და მათი სიტყვებით არ გამოვიტენე თავი, იცოდეთ დავნაგვიანდებით. დღეს ისაიას 51 და 52 თავებს უნდა გავეცნოთ და აი ეს თავები არის თითქმის როგორ გითხრათ რა. მთელი თავი არის ააჭრელო რა უნდა. 40-დან იწყება ეგა, ჩვენ გავიარეთ გასულ კვირას მე 40 თავი, 51 თავი, სადაც მოკლედ ღმერთის სიდიადეზე და ადამიანის უსუსურობაზე, აი რაოდენ პატარა ადამიანი ღმერთთან მიმართებაში მთელი თავი ამას გვეუბნება. მოწოდება ღმერთის აი კურთხევას ისრაელს ეს ისტორიულ იმაში იყო კონტექსტ არ მოგვიჯოთ დაწერილი, მაგრამ ის ღმერთი რომელიც იქ ელაპარაკებოდა იმას დღეს ჩვენ გველაპარაკება ისაიას პირით. ჩვენც ვართ გარკვეული რაღაც პოლიტიკურ სივრცეში მაცხოვრებელი ადამიანები და ღმერთს აცილებული და დაკარგულები ვართ და ზუსტად ისე არის ამიდან გვეხმენება ღმერთი მოიხედე, მომხედე, მე მომყევი და გვახსენებს ვინ არის ეს სამყაროში, ეს ერთადერთია, სხვა არავინ არ არის. 52 თავიც აგრძელებს მე აი ამ სიდიადეს ღმერთისას და ტექსტის წაკითხვის მერე ჩაუჯდეთ ანალიზს, ერთგვარად შევიდეთ იმ სიყვარულში, ღმერთი რო გვიცხადებს, რათა ჩვენი სულის მალამო იქცეს ეს და შესაბამისად იმ ქვეყანაში ცხოვრება, რომელსაც დედამიწა ქვია, ასატანი იყოს და როცა დრო მოვა გაგვიხმოს მისი სიყვარულით და მასთან დაივანოს ჩვენმა პიროვნებამ. წავიკითხოთ 51 და 52 თავები და მე ნატალია დაждდება და მე როგორც ყოველთვის შემოგიერთებით. თავი 51. მისმინეთ კუნძულებო და დადუმდით ჩემს წინაშე. ძალაგანი ახლეთ ერებო, მერე კი მომიახლოვდით და თქვით, ერთად წავდგეთ განსასჯელად. ვინ აღაზევა აღმოსავლეთიდან იგი, ვინც სიმართლეს მოუხმო თავის კვალზე. ერები დაუმკვიდრა მას და მეფენი დაუმორჩილა, მტრად აქცევს თავისი מחვილით, გაფანტულ ჩალად თავისი მშვილდით. დაედევნება მათ და უსაფრთხოდ გაივლის გზაზე, რომელზეც ფეხი არ დაუდგამს მანამდე. ვინ ქმნა და აღასრულა ეს, ვინც თავიდანვე უხმობს თაობებს. მე იახვე ვარ პირველი და უკანასკნელ თაობასთანაც მე ვარ. დაინახეს კუნძულებმა და შეძრწუნდნენ, თრთიან ქვეყნის კიდეები, მოახლოვდნენ და მოდგნენ. თითეული თავის მოყვას ეხმარება და ეუბნება თავის ძმას გამაგრდი. ხურო ოქრო მჭედელს ამხნევებს, შემდუღებელი მჭედელს. ნაწიბურზე ეუბნება კარგიაო და ლურსმნებით ამაგრებს, რომ არ ირყეოდეს. შენ კი ისრაელ, სახურო ჩემო და იაკობ რჩეულო ჩემო. თესლო ჩემი საყვარელი აბრაამისა, რომელიც დედამიწის კიდეებიდან მყავს გამოყვანილი. მოგიხმე მისი კუთხეებიდან და გითხარი. ჩემი მსახური ხარ, მიაგირჩიე და არ განმიგდი ხარ. ნუ გეშინია, რადგან შენთან ვარ. ნუ ფრთხი, რადგან შენი ღმერთი ვარ. განგამტკიცებ, შეგეწევი და მხარს დაგიჭერ ჩემი სამართლის მარჯვენით. აჰა შერცხვება და გაწმილდება ყველა შენზე განრისხებული. გაქრებიან და დაიღუპებიან შენი მოწინააღმდეგენი. მოძებნი და ვერიპოვნი შენთან მუდავედ. გაუჩინარდებიან და აღარ იარსებებენ შენს წინააღმდეგ მებრძოლნი. რადგან მე უფალი, შენი ღმერთი, შენი მარჯვენის დამკავებელი გეუბნები. ნუ გეშინია, მე შეგეწევი. ნუ გეშინია, მატლო იაკობ, ისრაელის კაცებო, მე შეგეწევით. სიტყვა უფლისა, შენი გამომსყიდველისა, რომელიც არის ისრაელის წმიდა. აჰა დავადგინე დაკბილულ ორლესულ სალეწად. შენ გალეწავ და დააქუცმაცებ მთებს, ბორცვებს კი ზედ მიაქცევ. გაანიავებ მათ, აიტაცებს ქარი და გაფანტავს ქარიშხალი. შენ კი გაიხარებ უფალში, ისრაელის წმიდაში და აღმატებულად განმადიდებ. ჩაგრულნი და გაჭირვებულნი წყალს ეძებენ და არ არის. წყურვილისგან უშრებათ ენა. მე უფალი უპასუხებ და ისრაელის ღმერთი არ მივატოვებ. კლდეებიდან გადმოვადენ მდინარეებს და შუაგულ მინდვრებში წყაროებს გავაჩენ. უდაბნოს წყალსატევად ვაქცევ და გვალვიან მიწას წყაროებით ავავსებ. უდაბნოში კედარს დავრგავ, აკაციას, ვირსინს და ზეთისხილს. ერთად ვახარებ უდაბნოში, კვიპროს მეკერჩხალსა და წიფელს. რათა დაინახონ, შეიტყონ, გული დაუდონ და შეიგნონ, რომ უფლის ხელმა გააკეთა და ისრაელის წმიდა მოიმოქმედა ეს.
წარმოადგინეთ თქვენი საჩივრები, ამბობს უფალი. მოიყვანეთ თქვენი მტკიცებულებანი, ამბობს მეფე იაკობისა. მოვიდნენ და გაგვიცხადონ რა მოხდება. მანამდე გვითხრან რა იქნება, სანამ მოხდება. ჩავწუდებით და გავიგებთ, როგორ დასრულდება, ან მომავალზე გვაუწყონ. გითხარით რა მოხდება და გვეცოდინება, რომ ღმერთები ხართ. ხო, მოიმოქმედეთ კეთილი ან ბოროტი, რათა შევხედოთ და ერთად დავაგვირდეთ. აჰა, არარაობა ხართ და თქვენი საქმეც არარაობაა. საზიზღრობაა თქვენი ამომრჩეველი. აღვძარი ერთი ჩრდილოეთიდან და მოვიდა. აღმოსავლეთიდან მოუწოდებს ჩემს სახელს და მოვა, რომ გასრისოს მთავარნი, როგორც ტალახი და აზილოს ისინი, როგორც მეკოთნეზელს თიხას. ვინ განაცხადა თავიდან, რომ ვიცოდეთ? წინასწარ რომ თქვათ, მართალია? მაგრამ არავის უთქვამს, არავის უამბნია, არვის გაუგია თქვენი ნათქვამი. მე პირველმა ვაუწყე სიონს, აჰა იხილე ისინი, მახარობელი გავუგზავნე იერუსალიმს. გავიხედე და არავინ იყო, არავინაა მათ შორის მრჩეველი, რომ კითხო და გამცეს პასუხი. აჰა, ყველა ყალბია, უსარგებლოა მათი საქმეები, ქარია და სიცარიელე მათი ჩამოსხმული გამოსახულებანი. თავი 42. აჰა მსახური ჩემი, ხელი რომ ჩავჯიდე, ჩემი რჩეული, სანდომი ჩემი გულისა. მასზე დაივანა ჩემა სულმა და გაუჩენს ერებს სამართალს. არც იყვირებს და არც ხმას აიმაღლებს, არ გააგონებს თავის ხმას ქუჩაში. დაზიანებულ ლერწს არ გადატეხს და მბჟუტავ პატრუკს არ ჩააქრობს. ერთგულებით აღასრულებს სამართალს. არ შედრკება და არ გატყდება, ვიდრე სამართალს არ დაამკვიდრებს ქვეყნად. მისი რჯულის მოლოდინში არიან ზღვისპირელნი. ასე ამბობს ღმერთი უფალი, ცათა შემოქმედი და გადამჭიმველი. განვრცობი დედამიწისა მისი ნაყოფები თურთ, ვინც სუნთქვას აძლევს მასზე მცხოვრებ ხალხს და სულს მასზე მავალთ. მე უფალმა მოგიწოდე სიმართლით, ხელი ჩაგჭიდე და თვალს გადევნებ. აღთქმად დაგადგენ ხალხებისთვის და სინათლედ ერებისთვის. ბრმათა თვალების ასახელად, საპრყობილედან ტყვეთა გამოსაყვანად და ბნელში მსხდომთა გასათავისუფლებლად. მე ვარ უფალი, იაჰვე, ეს არის ჩემი სახელი. ჩემს დიდებას სხვას არ მივცემ და ჩემს ხოტბას გამოკვეთილ გერბებს. აჰა აღსრულდა პირვანდელი, ახლა კი ახალს განგიცხადებთ. მე გაუწყებთ, ვიდრე აღმოცენდება. უმღერეთ უფალს ახალი სიმღერა, ხოტბაში ასხით მას ქვეყნის კიდებიდან, ვინც ზღვაში ნაოსნობ და ყველამ რაც მასშია, კუნძულებო და მათზე მცხოვრებნო. ხმა იმაღლოს უდაბნომ და მისმა ქალაქებმა, დაბა სოფლებმა, სადაც კედარი მკვიდრობს. ხმამაღლა იგალობონ სელაყის მცხოვრებლებმა და იყიჟინონ მთათა მწვერვალებიდან. დიდება მიაგონ უფალს და მისი ქება აუწყონ ზღვისპირეთში. მებრძოლივით გამოვა უფალი, მოშურნეობით აღივსება როგორც მეომარი. დაიგრგვინვებს, დიახ ყიჟინას დასცემს თავის მტრებს და გაიმარჯვებს მათზე. დიდხანს ვდუმდი, გავჩერდი, თავს ვიკავებდი. ახლა კი მშობი არესავით ავკივლდები. გავანადგურებ და ვშთანთქავ ერთიანად. გავაუდაბურებ მთებსა და ბორცვებს, მთელმაც სიმწვანეს დავამხობ. მდინარეებს ხმელეთად ვაქცევ, ტბებს ამოვაშრობ. ბრმებს მათთვის უცნობ გზაზე წარუძღვები და უცნობი ბილიკებით ვატარებ. სიბნელეს სინათლეთ ვაქცევ მათ წინაშე და ოღრო-ჩოღრო გზებს მოვასწორებ. ამ საქმეებს მოვიმოქმედებ და არ მივატოვებ მათ. უკან დაიხევენ და დიდად შერცხვებად კერპებზე დაიმედებულებს. ჩამოსხმულ გამოსახულებებს რომ ეუბნებიან, ჩვენი ღმერთები ხართო. ისმინეთ, ყრუებო და შეხედეთ, ბრმებო რომ დაინახოთ. ვინ არის ჩემი ხალხივით, ჩემი მსახურივით ბრმა დაყრუ, ჩემი მაცნესავით მე რომ წავგზავნე? ვინ არის ბრმა მსგავსად ჩემი სრულქმნილისა და ბრმა მსგავსად უფლის მსახურისა? ბევრი გინახავთ, მაგრამ არ იცავთ. ყურები ღია გაქვთ, მაგრამ არც ერთს არ გესმით. თავისი სიმართლის გამოინება უფალმა რჯულის განდიდება და მისთვის პატივის მიგება. მაგრამ გაძერცული და დარბეული ხალხია ისრაელი. მღვიმეებში გამომწყდევლან და საპრყობილეებში გამოკეტილან. ნადავლად იქცნენ და მშველელი არ აყავთ. იტაცებენ და არავინ ამბობს, დააბრუნეთო. ყურს ვინ მიაპყრობს, რომ გაიგოს და ისმინოს მომავალზე?
იაკობი ვინ ჩაუგდო ხელში ყაჩაღებს და ისრაელი მძარცველებს? განა უფალმა არა, რომელსაც შევწოდეთ? არ ვისურვეთ მისი გზებით სიარული და მისი რჯული არ შევისმინეთ? გადმოღვარა თავისი გულის წყრომის ცეცხლი და ომის სისასტიკე. ცეცხლი შემოუნთო ირგვლივ, მაგრამ ვერ მიხვდა, სწვავდა მას და გულს მაინც ვერ უდებდა. გამარჯობათ. მოდით, მადლობა ვუთხრა ჩვენს ღმერთსა და მამას, რომელმაც ისე შეგვიყვარა, რომ ჩვენი ცოდების გამო სასყიდად თავისი ძე გამოიმეტა. მამაო, შეშეპირდი შენს მოიმედე შვილებს, რომ ქონდა მათთვის გამოსასყიდი. ეს მართლაც აღასრულე იესო ქრისტეში. უფალო იესო ქრისტე, შენი ამ დედამიწაზე სტუმრობისას შეგპირდი, რომ უგეში ცემელს მოგვივლენდი შენი სახელის მორწმუნეებს და შეასრულე. შენი სული მართლაც გვიცავს ყოველდღე, როდესაც მასზე ვამყარებთ იმედს. უფალო ღმერთო, წმინდა სამება, ვაღიარებთ, რომ პატარა უსუსური არსებები ვართ შენს წინაშე, თუმცა ხანდახან ძალიან დიდები ვჩანვართ საკუთარ თვალში. უჯერა უფალო, რომ ჩვენ გამოსყიდულები ვართ, მაგრამ მაინც რა ძალიან სუსტები. გთხოვთ, დაგვიფარე ყოველდღიური ცოდვებისაგან და ყველაზე მეტად კი სიამაყისგან და თუ რომელიმე ჩვენგანს ახლა ხედავ ცოდვაში დაცემულს, წამოაყენე უფალო შენი ძლიერი ხელით, გაამაგრე და მოიფერე შენი მამობრივი სიყვარულით. გმადლობთ მამაო, იესო ქრისტე და უფლის წმინდა სულო, რომ გვაქვს თქვენთან მოსასვლელი ყოველთვის, დაცემულს რწმენაში ძლიერთ. დაიყოს შენი წყალობა ჩვენზე, უფალო იესო ქრისტე და საუკუნო დიდი დოს შენმა წმინდა სახელმა, მამაში, ძეში და სულიწმინდაში. ამინ. გმადლობთ. მოგესალმებით. ესაიას წიგნის 51 თავის მუხლებში გვხვდება საკუთარი სახელები. ისრაელი ნიშნავს ღმერთთან ერთად გამარჯვებელს. იაკობი გამსწრებს და ცბიერს ნიშნავს. აბრაამი მრავალთა მამას. სიონი ციხესიმაგრეს, ხოლო იერუსალიმი კი მშვიდობის ქალაქს. იგი ამ თავში სულ ჩვენთვის ნაცნობი საკუთარი სახელები შეგვხვდა. უორენ უერსბიმ ესაია წინასწარმეტყველის წიგნის ეს ნაწილი 51-54 თავები დაასათაურა, როგორც ღმერთი აღმატებულია, უფრო დიდებულია ვიდრე ჩვენი ადამიანური შიშები. ღმერთი ამ თავებში, ამ სულ 5 თავში 7-ჯერ გვეუბნება ნუ გეშინიაო და მთელი ბიბლიის ფურცლებზე 365-ჯერ გვამხნევებს, გვესიყვარულება, გვაძლიერებს და გვეუბნება, რომ არ უნდა შეგვეშინდეს. თუ ამ თავში დღეს რო განვიხილავთ 51 თავში 3-ჯერ გვხვდება ეს მოწოდება ნუ გეშინია. თემა ამ თავისა არის ასევე უფლის მსახური. ღმერთს 3 მსახური ყავს აქ წარმოჩენილი. უნდა ჩაუკვირდეთ, რომელ ადგილას რას უნდა ნიშნავდეს, თუ ერთმანეთში არ აგვერიოს. უზენაესის ნების აღსრულებლად იყო განწესებული კიროს მეფე, სპარსეთის მეფე, რომელზეც საუკუნეებით ადრე წინასწარმეტყველა ესაიამ. და კიროს მეფე მიუხედავად იმისა, რომ ის არ იყო ებრაელი, არ მისდევდა წესებს და თვითონ არ ითვლებოდა როგორც მართალი კაცი, მაგრამ ის ღვთისმიერ იყო დადგენილი და ითვლებოდა ღვთისმსახურად. მასზე საუბარი არის 51 თავის პირველ 5 მუხლში. მეორე მსახური რაც აქ არის გაჟღერებული, ეს არის ისრაელის ერი, მთლიანად ეს გაერთიანება, რომელსაც და ღმერთს დაწესებული ყავდა ისრაელის ერი, რომ ისი ნება აღესრულებიან და ფაქტიურად ყოფილიყო ფოსტალიონი და მიეტანა ამა თუ იმ ერში ღვთის შესახებ ამბავი. სამწუხაროდ მათ ეს არ აღასრულეს და მხოლოდ ინდივიდებმა, ქრისტევინ ციწამა მათ შეასრულეს ღვთის ნება. და მესამე რაც ძალიან მთავარია და ძირითადად 52 თავი ეთმობა მას, ეს არის უფლის მსახური, თავად მესია, იესო ქრისტე. როცა საუბარი არის ღმერთის მსახურზე, იმის მიხედვით თუ კონტექსტი რას გვაუწყებს, უნდა ჩაუკვირდეთ და გავარჩიოთ, რომელი სიტყვა იგულისხმება აქედან, რომელი პერსონაჟი რომ არ აგვერიოს. ტექსტი ამაში დაგვეხმარება, თუ მოქმედებებს ზმნებს დავაკვირდებით და მიხვდებით. მოწოდება პირველ მუხლში ასეთია: ისმინეთ კუნძულებო და დადუმდით ჩემს წინაშე. კუნძულებია ღმერთისთვის ის დიდი კონტინენტებიც, დედამიწაზე რომ არის გადაჭიმული, მაგრამ კოსმოსიდან ხმელეთი ხომ ძალიან პატარა ადგილს იკავებს დედამიწაზე და უფლის თვალში მართლაც ეს პატარა წერტილებია, კუნძულები. ფაქტიურად ამ თავიდან ღმერთი მთელ კაცობრიობას მიმართავს, მიუხედავად იმისა, თუ რომელი ერის წარმომადგენლები იქნებოდნენ ისინი. ღმერთი ეუბნება, რომ ისინი უნდა დადუმდნენ და გულისყრით მოусმინონ ღმერთს. მეორე მუხლში დაპირება არის, რომ
ღმერთი აღაზევებს თავის მსახურს აღმოსავლეთიდან. მესამე მოხში რადგან წერია, რომ ის ისეთ ადგილებზე ივლის, რომელზეც ფეხი არ დაუდგამს მანამდეო, იგი მაშინ უნდა გამოვრიცხოთ, რომ აქ არ იგულისხმება მესია და არ იგულისხმება ერი ისრაელისა. აქ ლაპარაკი არის კონკრეტულ ისტორიულ პიროვნებაზე, კიროს მეფეზე, რომელსაც სახელითაც კი მოიხსენიებს 44 თავის ბოლოში. მას უფალი თავის მწყემს უწოდებს. მე წავიკითხავ, ესაია 44:28. ამბობს კიროსზე, წყემსი ჩემია და ჩემს ყველა სურვილს ის აღასრულებს, რათა ითქვას იერუსალიმზე აშენდება და ტაძარზე დაფუნძდება. იგი ღმერთმა წინასწარმეტყველა, რომ ის აღადგენდა აღმოსავლეთში მეფეს, რომელიც ბრძანებას გამოსცემდა, რომ ხალხი დაბრუნებულიყო უკან და ტაძარი აეშენებინათ კვლავ. 45 თავის დასაწყისში, იგი შემდეგი მოხლია ფაქტურად 44-ის ბოლოს, კიროსი ნახსენებია როგორც მწყემსი და შემდეგი თავის პირველი მოხში კიროს უფრო უკეთესი სახელი აქვს მინიჭებული, მისი ცხებული. იგი მის მიერ განწესებული. უფალმა სცხო იგი, რათა თავისი მისია შეასრულოს. ასე უბნება უფალი თავის ცხებულს კიროს, რომლის მარჯვენაც მე მიჭირავს, რომ დაემორჩილდნენ მას ხალხები და მე სარტყელს შევხსნი მეფეებს წელზე, რათა გავაღო შენს წინაშე კარები და ჭიშკრები აღარ დაიკეტოს. იგი კიროს დაუმორჩილებდა ღმერთი ერებს, რათა საბოლოო ჯამში კიროსმა აღასრულოს უფლის ნება, დრო რო შესრულდებოდა 70 წელი გადასახლებისა, ნატამალი უნდა დაბრუნებულიყო უკან. 46 თავის მე-11 მოხში აი ეს კიროსი, სპარსეთის მეფე ღვთისმსახური, შედარებული არის აღმოსავლეთიდან მომავალ მტაცებელ ფრინველს. დავიკითხავ, მოვუხმობ აღმოსავლეთიდან მტაცებელ ფრინველს შორი ქვეყნიდან ჩემი გადაწყვეტილების აღსრულებელს. მე ვთქვი და მოვაწევ კიდეც ამას. დავსახე და აღვასრულებ კიდეც. მე-4 მოხში ესეთი ლამაზი შედარება არის მოცემული. რუსულად არის ქდუათ ნაჩალა ვზვაედ როდი, ვინ იწვევს მშობიარებებსო, მაგრამ სხვა თარგმანი გვთავაზობს ასეთ განმარტებას. ვინ ქმნა და აღასრულა ეს, ვინც თავიდანვე უხმობს თაობებს. თაობების მოხმობაგან არ არის, როდესაც ღმერთი დაუშვებს იმას, რომ მშობიარობა მოხდეს და ხალხი გამრავლდეს. ერები დასახლდნენ და შემდეგ ამ ერებს უქვემდებარებს იმ პიროვნებას, რომელმაც მისი ნება უნდა აღასრულოს. მე-4 მოხში ისეთი გამხნევება არის მოწოდებული, რომელიც ისრაელელებს უნდა ხსოვმებოდათ, რომლებიც გადასახლებულ იქნებოდნენ ბაბილონში და ყოველთვის უნდა გამხნევებულიყვნენ ამ სიტყვების გაგონებით. მე იაჰვე ვარ პირველი და უკანასკნელ თაობასთანაც მე ვარ. ისე რომ მიხვდეთ ისა თუ სად იქნებოდნენ ისინი გეოგრაფიულად თავენ ქვეყანაში დარჩენილები თუ სხვაგან გადასახლებულები, იგი პირდება, რომ ნებისმიერ თაობასთან, რადგან ის თვითონ იწვევს მშობიარობას, ის ყოველთვის მათთან იქნებოდა. ამ ადგილის პარალელი არის მათეს სახარებაში 28 თავის ბოლო მუხლი, მე-20 მოხში ასეთი რამ წერია. და აჰა, მე თქვენთანა ვარ ყოველდღე წუთისოფლის აღსასრულამდე. ამინ. რა თქმა უნდა, აქ მე თქვენთანა ვარ იგულისხმება ღმერთის ჭეშმარიტად მორწმუნენი. ის ეხმარება, უფალი ყოველთვის შეეხიდება მათ, ვინც მის სახელს მოუხმობს, მისი რწმენით და სიყვარულით. რაც შეეხება სხვებს, უფალი უყურებს, მაგრამ მათ როგორ დაეხმარება თავის ბოროტებაში. ბოროტებს აქვთ იმის შანსი, რომ მათ მოინანიონ და მობრუნდნენ. მე-5 მოხში წერია, რომ დაინახეს კუნძულელებმა და შეძრწუნდნენ. თრთიან ქვეყნის კიდეები მოახლოვდნენ და მოდგნენ. იგი ესეთი მთელი კატაკლიზმები ერებში, ომები რო ხდებოდა, ყველას ეშინოდა სპარსეთის მეფისა, ესეთი ძლიერი გამარჯვებებით რო წინ მიწოდა და ერთ-ერთს მეორე ერთზე ინარჩუნებდა და იქვემდებარებდა. მაგრამ ღმერთი ეუბნება, რომ ნუ გეშინიათ კუნძულებზე მცხოვრებმა, ნუ შეძრწუნდებით, მიკრომ საბოლოო ჯამში ის ღვთისნებას აღასრულებსო. ესაიასთან ამ თავში წინასწარმეტყველება არის დიდი ხნით ადრე. ხოლო ეზრასთან, ეზრას წიგნის დასაწყისში პირველი თავის პირველი მუხლიდან უკვე ჩვენ მოწოდებული გვაქვს თუ როგორ სიტყვით აღასრულა ღმერთმა, რაც ესაია მიწინასწარმეტყველა. მე ვკითხულობ ეზრასთან. აღძრა უფალმა კიროსის, სპარსეთის მეფის სული და მთელ თავის სამეფოში გამოაცხადა და წერილობითაც ბრძანა. ასე ამბობს კიროსის სპარსეთის მეფე დედამიწის ყოველი სამეფო მე მომცა უფალმა ცათა ღმერთმა და მან მიბრძანა, რომ სახლი ავუშენო მას იერუსალიმში, რომელიც იუდაშია. ვინ არის თქვენ შორის მისი ხალხიდან და ღმერთი იყოს მასთან და ავიდეს იერუსალიმს, რომელიც იუდაშია, რათა ააშენოს სახლი უფლისა ისრაელის ღმერთისა, იმ ღმერთისა, რომელიც იერუსალიმშია. ნახეთ, კიროსის სული ღმერთმა ისე აღძრა, რომ მან სიტყვით შეასრულა
ის, რაც ესაია წინასწარმეტყველის წიგნში არის დაწერილი. მიუხედავად იმისა, თუ იგი ღვთისახელს აღიარებდა თუ არა, შეიძლება ყოფილიყო ვინმე სხვა მართველი ქვეყნის, რომელიც პირიქით გულს გაიქვავებდა და ღმერთის ნებას არ აღასრულებდა, როგორც ფარაონი იყო ეგვიპტეში, საბოლოო ჯამში ყველანი ისინი მაინც ღმერთის ნებას ასრულებენ. რომელთა წერილში წერია მეცხრე თავის მეჩნე და მოხშინ ფარაონის შესახებ. წერილი ეუბნება ფარაონს, სწორედ ამისთვის დაგადგინე, რომ ჩემი ძალა ვაჩვენო შენზე და ჩემი სახელი განითქვას მთელ დედამიწაზე. ასე რომ კიროსი და ეგვიპტის ფარაონი არის მაგალითები, ერთი ემორჩილება და ასრულებს, რაც ღმერთმა მის შესახებ წინასწარმეტყველა, ფარაონი არ ემორჩილება, გულს გაიქვავებს, მაგრამ ორივე შემთხვევაში კიროსი იქნება თუ ფარაონი, ღმერთი საბოლოო ჯამში თავის კეთილნებას აღასრულებს და რაც წინასწარ ჩაფიქრებული ჰქონდა, იმას აუცილებლად მოახდენდა. მეფეებზე იგავების წიგნში წერია 21 თავის პირველ მოხში. მეფის გული წყლის ნაკადია უფლის ხელში, საითაც მოისურვებს, იქით მიუშვებს უფალი. ასე რომ, როცა ეს გვეცოდინება ბიბლიის ფურცლებიდან, რომ ყოველივეს ღმერთი განაგებს, ის აკონტროლებს მეფე და გულებს, უკვე აღარ შეგვეშინდება და აღარ აგვიტანს ისეთი პანიკა, რომ აი ჩვენ ცუდი მართველი ყავს ქვეყანაში, ან პრეზიდენტი, ან პარლამენტის უფროსი, რომელიც კარგად არ მართავს ქვეყანას. საქმე იმაში, რომ მათი გულიც ღმერთის ხელში არის და თუ ისინი სისულელეს გააკეთებენ, ეს ღმერთმა დაუშვა, რათა შეჭირვებით იქნება ხალხი გამოფხიზლეს და ისევ ღვთის სახელს მოუხმოს, იმიტომ რომ არანაირად არც ერთ ადამიანზე, მეფეზე არ უნდა იქნას ჩვენი იმედი დამყარებული, მათ არ უნდა ჩამოვეკიდოთ, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს მეფე, რომელიც არის ჩვენი პრეზიდენტი, ჩვენი პრემიერ-მინისტრი, ჩვენი უფალი, რომელსაც უნდა დავემორჩილოთ. მეექვსე მუხლიდან უკვე საუბარი არის და ესე იგი ცოცხალი სურათია ჩვენთვის მოწოდებული. კერპთაყვანისმცემლები რაზე ამყარებენ იმედს და ეს რომ არის სისულელე და ფუჭი რამ. როდესაც ერებს ეშინოდათ კიროს მეფისა, ისინი თავიანთ ღმერთუკებს მიმართავდნენ. ერთმანეთს ამხნევებდნენ შემდუღებელი მჭედელს, ხურო, ოქრო მჭედელს, რომ ეხლა კერპებს გააკეთებდნენ და მithom ეს კერპები მათ დაიცავდნენ. მაგრამ არანაირად. ამათ უპირისპირდება ყოვლისშემძლე ღმერთის ძლიერება, რომელიც ისრაელს პირდება, რომ მათ აუცილებლად შეეხიდებოდა. ამ თავის ნაწილში ღმერთმა გასამხნევებლად მოგვაწოდა 4 ხატება, 4 შედარება, რომლებიც არის როგორც მინიშნება ალეგორია. პირველი ეს, როგორც უკვე ვთქვით, ეს არის მსახური, ერი ისრაელისა, ესე იგი როგორც მთლიანად ერი ებრაელობა, უფლის მსახური. მეორე შედარება, ესე იგი ისრაელიდან გადავდივართ მის საწყის სახელზე, იაკობზე, მატლი იაკობი. პირდაპირ გაკეთე, ზედმეტი სახელი კი არ არის, მატლი არარაობა. ეს არის იაკობი, ეს მე-14 მუხშია გაჟღერებული. მესამე შედარება უკვე მატლიდან გადავდივართ უდაბნოზე. უდაბნო გაპარტახება, გაუდაბურება, რომელიც მეფობდა იმ პერიოდში, ბოგინობდა მთელ მიწაზე, ხალხს მოსავალი არ ჰქონდათ, რომ გამოკვებილიყვენ და საშინელი სიდუხჭირე იყო. და ეს სულიერად უნდა აღვქვათ, როგორც ასევე ადამიანთა გულისა და გონების მდგომარეობა, სადაც გაპარტახება. ეს მესამე ალეგორიული შედარება და მეოთხე ალეგორიული შედარება ამ თავის ბოლოს 21 მუხლიდან, ეს არის სასამართლო დარბაზი, სადაც საჩივრები განიხილება ღმერთთან. და ღმერთი მოუწოდებს, აი რა გაქვთ თქვენ ჩემთვის სათქმელიო. და მთელი ამ ალეგორიების მიზანი ღმერთს რა უნდა ჩვენთვის რომ გაგვამხნეობს და გვითხრას. და აქ უკვე მარტო ებრაელობა არ მოიაზრება. აქ რომ წერია რომ თესლო ჩემი საყვარელი აბრაამისაო, დაპირება ჩვენთვის ასეთია რომ უკვე აბრაამის შვილები ხვდებით წარმართები თუ რწმენით ვიქნებით. იმიტომ რომ აბრაამს გენეტიკურად კი არ შეეძინა შვილი, იგი უშვილო იყო წლების განმავლობაში, მას სასწაულებრივად ეყოლა შვილი ისააკი აღთქმით და დაპირებით. და ასე ქრისტიანები ჩვენც ვართ სასწაულებრივად ნაშვილები ღმერთის მიერ და გაცოცხლებულები, როგორც ასე ვთქვათ, გაცოცხლებული აჩუქა ჯერ გაუჩინა და შემდეგ დაუბრუნა, ჩანაცვლება მოხდა, შვილი ისააკი აბრაამს მიეცა. და ასე მიმართავს, რომ შენ კი ისრაელ, სახურო ჩემო და იაკობ, რჩეულო ჩემო, თესლო ჩემი საყვარელი აბრაამისა. რატომ ახსენებს ღმერთი ესაიას პირით ამ მუხში ორივე სახელს, ისრაელსაც და იაკობსაც. იმიტომ რომ ყოველი იაკობის ხსენებაზე მათ უნდა ჰქონოდა თავში ის, რომ ისინი მაინც თავიანთი წარმომავლობით იყვნენ ცბიერები, ფეხის დამდებები, მუხთლები, მაგრამ მათ ეუბნება, თქვენ მაინც მიამოგირჩიეთ და ისრაელად გაგხადეთ, უფლის თავადებად და უფალთან ერთად გამარჯვებელად.
აქ რომ წერია ქვეყნის კიდეებიდან მოგიხმეო, უკვე მასშტაბი ფართოვდება და მოიაზრება არა მარტო ებრაელობა, არამედ სხვადასხვა ერის წარმომადგენლები და უკვე ჩვენ მოგმართავს, ჩვენ საუკუნეში ბიბლიის წამკითხველებს ღმერთი გვეუბნება, რომ არ უნდა შეგვეშინეს. და ეს მუხლები თითქოს ჩვენ გულს ესალბუნება, როდესაც ჩვენ შეჭირვებაში ჩავარდებით და მის სახელს მოუხმობთ. შენთან ვარ, მეათე მუხლი ასე ჟღერს. ნუ გეშინია, ნუ ფრთხი, რადგან შენი ღმერთი ვარ. განდგამტკიცებ, შეგეწევი და მხარს დაგიჭერ, ჩემი სამართალის მარჯვენითო. აქ ამ მუხლების წაკითხვისას უნდა ცოტა ხნით დავივიწყოთ, რომ ეს იყო ესაა წინასწარმეტყველის მიმართვა ნატამალის მიმართ. იმ ნატამალისა, რომელიც ბაბილონიდან უნდა დაბრუნებულიყო. იმიტომ რომ ეს მუხლები უფრო მეტად ტევადია და ფაქტიურად მთელ კაცობრიობას ეხება, ვინც ისურვებს, რომ უფლის საყვარელი, უფლის მეგობრის, აბრაამის შვილობილი გახდეს. კერპებზე მინდობილები აუცილებლად გაწმილდებოდნენ და შერცხვებოდნენ, მაგრამ ის, ვინც ღმერთს მიენდობოდა, ისინი არ გაქრებოდნენ და არ დაიღუპებოდნენ, ღმერთი მათთან იქნებოდა. და სულ რამოდენიმე მუხლის ქვემოთ კიდევ იმეორებს ღმერთი. ესაიას პირით, ნუ გეშინია, მე შეგეწევი. ეს გამეორებაც მხოლოდ იმიტომ არის, რომ კვლავ გაგამხნევოს. თუ ერთ ადგილას ჩვენ წავიკითხეთ და მაინც ხელჩაქნეულებ ვიქენით, წაკითხვა გრძელდება და გვეუბნება კიდე. მე შეგეწევი და შენ კი ხარ მატლი, იაკობი, ცბიერი მუხთალი მატლი. მაგრამ შენ ისეთ ძლიერად გახდი, რომ წარმოიდგინეთ მატლი, რომელსაც აქვს კბილები და რომელიც ანგრევს, ბორცვებს ბზესავით, აქცევს და ლეწავს და აკუცმაცებს მთებს. აი ეს უკვე არის ესეთი ფარიცვალება იმ ერისა, რომელიც ადრე იყო მატლი იაკობი და იქ შემდეგ გახდის ძლევამოსილ ერად. ეხლაც ისრაელის სახელმწიფო ძალიან ცნობილია თავისი სამხედრო მიღწევებით, ელექტრონიკაში აღმოჩენებით. ღმერთი აძლევს მათ იმუნარს და მიუხედავად თავიანთი სიმცირისა, ისინი მსოფლიოს ასპარეზზე არიან როგორც ძალიან გამორჩეული ერი. რომ ღმერთი არის მათთან და ყოველთვის ეხმარება. ახლა მცირე რიცხოვანი არიან ისინი, მაგრამ დადგება დრო, რომ მათ წარმართები შეუტევენ, ბევრი ამოწყდება, თითქმის 2/3 განადგურდება, მაგრამ ღმერთი მათ კვლავ გააძლიერებს, როდესაც იესო ქრისტეს მეორედ მოსვლა მოვა და მაშინ ახდება კიდევ ხელმეორედ ის, რაც მე-15 მუხლიდან წერიაო. დაგადგინე დაკბილულ ორლესულ სალეწად, შენ გალეწავ და დააკუცმაცებ მთებს, ბორცვებს კი ბზესავით გახდიო. გაანიავებ მათ, აიტაცებს ქარი და გაფანტავს ქარიშხალი. შენ კი გაიხარებ უფალში ისრაელის წმინდაში და აღმატებულად განმადიდებ. საბოლოოდ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. განმადიდოთ უფლის სახელი, მივიდეთ მასთან, ვეთაყვანოთ მას. და აი ამ გზაზე როცა გვიჭირს, ის გვეუბნება, რომ არ უნდა შეგვეშინდეს. და ჩვენ დაბეჭავებულებს ადრე რომ მატლი ვიყავით, ღმერთი გვკვიდრება, რომ ისე გაგვაძლიერებს, რომ სოდვასაც დაგვალეწინებს, შეგვეწევა. და უკვე ჩვენთვის არაფერი საშიში არ იქნება. მე-17 მუხლიდან როგორც აღნიშნეთ, გადავდივართ შედარებას, უდაბნოს შედარება. წყალი და ხეები მეტად ძვირფასი რამაა შუა აღმოსავლეთში. ამ მუხლებშიც ეს ორი რამ ფიგურირებს. წყალი, რომელიც ასეთი სასიცოცხლო მნიშვნელოვანია და ასეთი ძვირად ღირებულია ახლაც იმ რეგიონში და ხეები, სიმწვანე, იქ ხო უფრო მეტად რიოკი და უდაბნო ჭარბობს. ჩაგრულნი და გაჭირებულნი წყალს ეძებენო. აქ ფიქრობ რომ შეიძლება მოიაზრებოდეს ის მომენტიც, როდესაც ნატამალი ბრუნდებოდა ბაბილონიდან და ისრაელში უნდა მისულიყვნენ იმ ტერიტორიაზე იერუსალიმში ტაძარი უნდა აეგოთ. მათ ბევრი ისეთი ადგილი უნდა გაეღოს, სადაც იყო უდაბური ადგილები, უწყლოობა. ღმერთი მათ ეხმარებოდა გზაში გადაადგილებისას და ამხნევებდა. შეიძლება იქაც უდაბნო დახვედროდათ მათ თავიანთ ქვეყანაში, მაგრამ პირდება რომ სასწაულებს მოახდენს იგი მათი ხელით და უდაბნოს წყაროებით აავსებდა. კლდეები და მდინარებს გადმოადენდა. შუაგულ მდინარეებში წყაროებს გააჩენდა. ნახეთ როგორი სურათებია დახატული, რომელიც აი ამ დარწყულებულ ხალხს, ამ ძიმე გზაზე რომ დადიოდნენ, გაამხნევებდა. მათ უნდა ეწამათ და ეჯერებინათ ღმერთი ეუბნებოდა მათ, რომ კარგად იქნებოდნენ. საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი შემდეგ უფრო დიდი მასშტაბით ახდება, როდესაც 1000 წლეული მეფობა იქნება დედამიწაზე. ამ ცოდვით განადგურებულ დედამიწას ღმერთი გამოაცოცხლებს და საოცარ ფერიცვალებას განიცდის მთელი პლანეტა. ამაზე წინასწარმეტყველება ჩვენ უკვე 35 თავში ესაიასთან წავიკითხეთ. აი პირველ მეორე მუხლებში რა არის? გაიხარებს უდაბნო და ურწყული მიწა, გამხიარულდება ტრამალი და მთის შოშანივით გაიფურჩქნება.
გაიფურჩქნება, აყვავდება და ილხენს მხიარულებითა და სიმღერით. ლიბანის დიდება მიეცება მას, ქარმელისა და შარონის ბრწყინვალება. უფლის დიდებას იხილავენ ისინი ჩვენი ღმერთის ბრწყინვალებას. აი ეს სიტყვები რო წერია, რომ უფლის დიდებას იხილავენო, აი ეს მიგვანიშნავს იმაზე, რომ ეს იქნება ის პერიოდი, ეს დალოცვილი 1000 წლეული მართლობა, როდესაც შეეძლებათ მცხოვრებლებს, რომ თავად დაინახონ დედამიწაზე თავიანთი მეფეთ მეფე იესო ქრისტე მოსული მეორედ ძლიერებაში. და მის წინასწარმეტყველება ამ მუხლებშიც მოცემული. მე-17, მე-20 მუხლებში 51 თავისა. ისეთი რამ არის, რომ ერთი დაკითხვით თითქოს დაუჯერებელია. როგორ შეიძლება, რომ უდაბნოში კედარმა გაიხაროს, აკაციამ და ზეთისხილმა. ან კიდევ როგორ შეიძლება კვიპაროსთან ერთად ჭადარმა და ფიჭმა იხაროს ტრამალზე. ტრამალი არის როგორც რუსული სიტყვა სტეპ, სულ ბალახებით დაფარული უკიდეგანო მინდვრებია და იქ ღმერთი ეუბნება, რომ სასწაულს მოვახდენ და უშველებელი ჭადრები ფესვს გაიტმავენო. ესეთი სასწაულები მხოლოდ ღმერთს შეუძლია და იგი პირდება მათ, რომ აუცილებლად აღასრულებს ამას. პირდაპირ, როგორც ჩაწერილი არის, და ასევე მოხდება გადატანითი მნიშვნელობითაც. თუ ჩვენი გონება არის ძალიან წირი, როგორც უდაბნო, როგორც ოდნავ აღმოცენებული ბალახი ტრამალზე, თუ ქრისტეს ჩამოვეკიდებით, მის სიტყვას დავეწაფებით, იგი ჩვენ რწმენაში გაგვაძლიერებს და კედრის ხეებად და ჭადრებად გვაქცევს რწმენით და გადატანით მნიშვნელობით. მირწსა და ზეთისხილს შედარებაც შემთხვევითი არ არის. ზეთისხილი ხომ ისეთ ნაყოფს გამოიღებს, საიდანაც შემდეგ ზეთი უნდა დაიწუროს და მითი ცხება უნდა მოხდეს და კმევა საკმევლისა უფლისთვის. ესე იგი საბოლოო ჯამში ფესვების გადგმა და აღმოცენება მცენარეებისა, წყლების გადმოფრქვევა, დარწყულება უდაბური ადგილებისა უნდა ემსახურებოდეს იმ მიზანს, რომ სულიერი ნაყოფი უნდა იქნეს გამოღებული და ღმერთის სადიდებლად დახარჯული. 21 მუხლიდან თავის ბოლომდე უკვე სხვა შედარებას ვეცნობით. სხვა ალეგორიას. ეს არის სასამართლო დარბაზი, სადაც საჩივრები განიხილება. ღმერთი მიმართავს ერებს. ესაიას პირით ეუბნება: წარმოადგინეთ თქვენი საჩივრები, მოიყვანეთ თქვენი მტკიცებულობანი და უპირისპირდება ღვთის დიდება კერპთაყვანისცემელთა სისულელეებს, რომლებიც თვლიდნენ, რომ მათ კერპები დაიცავდათ კიროს მეფისაგან. ღმერთი ეუბნება განადამამტკიცებელი იმისა, რომ თქვენ რაღაცას წარმოადგენთ, ის არ იქნება თუ წინასწარ იტყვით, რაც მოხდება, თუ რაღაცას იტყვით და შემდეგ ის აღსრულდება. მაგრამ ასეთი რამ მხოლოდ ღმერთს შეუძლია და ეს ფაქტიურად მოწოდებული ამ თავში არის გახსენება მსმენელისთვის, რომ ერთადერთი არის ქვეყნიერების შემოქმედი უფალი ღმერთი, რომელიც საუკუნებით ადრე ამბობს და ის შემდეგ ზედმიწევნით ახდება. ბიბლიაში ბევრი რამ უკვე აღსრულდა, რაც იესო ქრისტეს პირველად მოსვლას ეხებოდა. ბევრი რამ აღსრულდა, რაც წინასწარმეტყველთა ძალიან მოკლე დროში მოხდა. და ეს ყველაფერი უნდა ყოფილიყო ხალხისთვის იმის რწმენაში გამაძლიერებული, რომ ის რაც საუკუნეების მიღმა დიდი ხნის მერე უნდა მომხდარიყო, ისიც აუცილებლად აღსრულდებოდა, რაც არ უნდა საკურველი მათ მოსჩვენებოდათ. ამის უნარი არც ერთ სხვა კერპს და ღვთაებას არ გააჩნია, სხვა ერებს ეს არანაირად არ შესწევთ, იმიტომ რომ არარაობაა მათი საქმიანობა და ისინი ყოველად უსუსურები არიან და უფრო მეტიც საზიზღრობაა თქვენი ამომრჩეველიო. ღმერთს ეჯავრება კერპი, იმიტომ რომ კერპი საბოლოო ჯამში ღვთის შვილებს აკვდინებს, ჯოჯოხეთისკენ უბიძგებს და ისინი, როცა ასეთ არჩევანს აკეთებენ, იღუპებიან. ზოგადად საუბარი, როცა ბიბლიაში კერპსი არის, არანაირად არ უნდა წარმოვიდგინოთ რაღაცა გამოთლილი ქვით ან გამოჩორკნილი ხით კერპი, რომლის წინაშე მუხს იდრექს კერპთაყვანისცემელი. არანაირად. კერპი შეიძლება იყოს ნებისმიერი რამ, რითიც ადამიანის გონება დიდად დაკავდება და ღმერთს გვერდით გასწევს. ასე რომ არავითარ შემთხვევაში არაფერი არ უნდა გავაკერპოთ, იმიტომ რომ კერპები ღმერთს ეჯავრება და ამიტომ უთმებს ძალიან ბევრ ადგილს წინათავებშიც და ამ თავშიც იმას, რომ არარაობა, საზიზღრობა და საშინელებაა და კერპთაყვანისცემლები ვერანაირად წინასწარ ვერ გეტყვიან თუ რა მოხდება, რომ შემდეგ მერე ვიღაცამ თქვას: მართალია, ეს მართლაც ასე მოხდაო. ისინი ვერაფერს ვერ გამგიცხადებენ. ჭეშმარიტად გამცხადებელი ჩვენთვის არის ერთადერთი ღმერთი, უფალი და მან ეს ჩაწერა და ჩვენთვის ხელმისაწვდომი გახდა ბიბლიის ფურცლებზე. ამიტომ იქ უნდა წავიკითხოთ და იქიდან უნდა გავიგოთ.
27 მუხლში სხვადასხვა თარგმანიანის მოწოდებული და შეიძლება დაგვაბნიონ, იმიტომ ერთგან წერია ხოლობით რიცხვში. Вот оно сбывается. რუსულში ასია. მაგრამ რომ შევადარე ინგლისურს და ქართულში არის თითქოს მრავლობით რიცხვშია. აჰა, ისინი მეთქი. და ლაპარაკი არის 27 მუხლში, რომ მახარობელი გაუგზავნე იერუსალიმს. ერთ-ერთმა თარგმანმა ეს გამაგებინა და მივხვდი თუ რა შეიძლებოდა იგულისხმებოდეს. ესე იგი, აჰა, შენი ხალხი, რომლებიც ბრუნდებიან, უბრუნდებიან იერუსალიმს, რათა ტაძარი ააგონ. ესე იგი, ღმერთმა ეს წინასწარ თქვა, ესაიას დროს ჯერ ბაბილონი არც იყო აღზარდებული. მათ აშურელების ეშინოდათ და ღმერთი ამხნევებს, რომ აშურელებს დაამარცხებინებ და აშურელები მათზე ვერ იმძლავრებდნენ. მაგრამ ესაია წინასწარმეტყველებს ბაბილონზე, რომელიც მათ დაიპყრობდა, გადაასახლებდა და მხოლოდ მცირეოდენი ხალხი დაბრუნდებოდა. ეს თქვა ღმერთმა, ეს ჩაიწერა, რომ მერე ხალხ შემდეგ ეთქვათ. მართალია, მართლაც ასე მოხდა. და უკვე თითქოს უყურებს ამ ხედვით vision, ესე იგი, აი ამ წარმოსახვით, ამ თავებში მოცემულია ის სურათი, როდესაც ნატამალი ბრუნდება, უახლოვდება იერუსალიმს და ღმერთი ამბობს, აჰა, ისინი ხომ დაგპირდით, რომ ეს აღსრულდებოდა. ესე იგი, წინასწარმეტყველება უკვე რუსულად თარგმანში წერია მხოლობითში. Вот оно сбывается, ესე იგი, რაც ღმერთმა თქვა, ის აუცილებლად აღსრულდება და ადამიანები დაბრუნდებიან. უფრო დიდი მასშტაბით ისევ გადავიტანოთ, ხომ მრავალი შრეებისგან შედგება წინასწარმეტყველება. საუბარია იმაზე, რომ ნატამალი ძალიან ცოტა მთელი კაცობრიობის წარმომადგენლობიდან დაბრუნდებიან სამოთხეში, ცათასასწრაფოში ღმერთთან. მათზე წინასწარმეტყველებს ესაია, ამაზე ალაპარაკებს მას სული წმინდა. ღმერთი გვეუბნება, რომ დარჩებით ჩემს რწმენაში, რაც არ უნდა გადასახლებული იყოთ ცოდვილ პლანეტაზე, დედამიწაზე და ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გაუდაბურებულ უდაბნო ადგილებით დადიოდეთ, მე შეგეხიდებით, დაგეხმარებით და მიგიყვანთ იმ ადგილას, სადაც რომ მიუახლოვდებით, ვიტყვით, აი, ხომ თქვი, ისინი ბრუნდებიან ცათასასწრაფოში იერუსალიმშიო. და ეს როგორც მათთვის, ნატამალისთვის იყო დიდი გამხნევება ბაბილონიდან რომ უკან ბრუნდებოდნენ, ასევე ჩვენთვის უნდა იყოს გამხნევება ქრისტიანებისთვის, ვინც იესოს სახელს მოუხმოთ, ჭეშმარიტად მის წინაშე ვლოცულობთ და მის შესახებ ვკითხულობთ ბიბლიის ფურცლებზე, ღმერთი გვკვირდება, რომ თქვენც იქნებით მათ შორის, ვინც დაუბრუნდება და თავი მთავრდება მკაცრი გაფრთხილებით, როგორც სასამართლოზე, რომ სარჩელი იქნა შეტანილი, განიხილეს საქმიანობა და გამოტანილი არის ვერდიქტი. განაჩენი ასეთია, განაჩენი კეფთაყვანისმცემლების შესახებ. ყველა ყალბია, ყველა უსარგებლოა, ქარია და სიცერეელე, მათი ჩამოსხმული გამოსახულებანიო. ასე რომ არანაირად გაკერპებულ ჯანმრთელობას, გაკერპებულ კარიერას, გაკერპებულ სამშობლოს, ვითომ პატრიოტიზმს რო ეძახიან, ამათ არ უნდა ჩამოვეკიდოთ, იმიტომ რომ ღმერთის თვალში ეს ყველაფერი არის სიცარიელე, დროებითი რამ, ჩამოსხმული ადამიანების მიერ შეკოწიწებული, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს მიჩნეულია როგორც სიყალბე და უსარგებლობა. ხოლო ღმერთს მინდებულები კი დაბრუნდებიან და მათ შესახებ იტყვიან, აჰა, ისინი. მახარებლად კი ღმერთმა წინათაობებში ესაია გამოუგზავნა ხალხს და ჩვენ უკვე საუკეთესო მახარებელი თავად უფალი იესო გვყავს, რომელიც დამდაბლებულად მოვიდა და ამ იესოზე ღვთისმსახურზე არის საუბარი შემდეგ თავში, ესაიას 42 თავში. იქ საკუთარი სახელი გვხვდება მხოლოდ ერთადერთი, მე-11 მუხლში არის კედარელები, კედარი. თითქოს ერთხელ რო წაიკითხავ, გეგონება ეს უბრალოდ მცენარე კედარზეა ლაპარაკი, მაგრამ ეს არის გეოგრაფიული დასახელება, რაც ნიშნავს სიშავეს და მწუხარებას. გეოგრაფულია, იმიტომ რომ შემდეგი სხვა სიტყვები, რომელიც მე-11 მუხლში ამ ადგილს მოსდევს, ზოგან ითარგმნება და ნათქვამია ქვიანი და კლდიანი ადგილის მცხოვრები, ზოგან კი სელაყიან ახსენები და ფაქტობრივად მათ ძველი ებრაული სიტყვა არ გადათარგმნეს. ესე იგი, აქ მთავარი უკვე საკუთარი სახელები კი არა, ეს არამედ რა მოიაზრება. სიშავეს და მწუხარებას კედარელები რომ არიან დედამიწაზე მწუხარებით ცხოვრობს ცოდვილი ადამიანი, მოევლინება უფალი, მესია, რომელიც არის ჭეშმარიტი ღვთისმსახური. ესაიას წიგნში 4 სიმღერა საგალობელია მიძღვნილი ღვთისმსახურს. 42 თავის დასაწყისში პირველი 7 მუხლი ამას ეთმობა, შემდეგ ამას 59, 50 და 52-53 თავებში დაუბრუნდებით ამ თემას. ეს არის თემა მსახური ღვთისა, როგორც ვიცით, მთელი კულმინაცია, მთელი ესაიას წიგნისა, მისი ცენტრი, გული არის 53 თავი, სადაც ჯვარცმულ იესოზე არის ესეთი ზედმიწევნით დეტალურად წინასწარმეტყველება. იქაც ღვთისმსახურზეა საუბარი და ეს საუბარი იწყება წინათავის 52 თავის ბოლო მუხლიდან.
სახური ღვთისა. ესე იგი პირველი სიმღერა საგალობელი აქ ამ თავში გვაქვს ჩვენ მოწოდებული. და მივაქციოთ ყურადღება როგორი დაპირისპირება არის და ეს არის სულიწმინდის ესეთი მეთოდი, ხელწერა. ადამიანებს გარკვევით გააგებინობს, სთავაზობს, მკვდარი კერპები გინდათ თუ ცოცხალი ღმერთები. ცოცხალი ღმერთი, ელოჰიმი, რომელიც მრავლობითში მოიაზრება. ღმერთი ერთ-ერთადერთი მათი მშველელი და გადამრჩენელი. და წინათ მუხლი, წინა თავის ბოლო მუხლი რას ემთავრდება? აჰა, ყველა ყალბია და უსარგებლოა, მათ უპირისპირდებათ პირველი მუხლი ამ თავისა, აჰა, მსახური ჩემი, ხელი რომ ჩავჭიდე, ჩემი რჩეული, სანდომი ჩემი გულისა. სანდომი ჩემი გულისა, ესე იგი ის, ვინც მე მაამებს, უფალი ამბობს, ესე იგი ის მიუნიშნებს ისეთ მსახურზე, რომელიც მისთვის მოსაწონია. ახალი აღთქმის მცოდნეებს, ვისაც ჩვენ ეს წაგვიკითხია, აუცილებლად გაგვახსენდება იესო ქრისტეს ნათლობისას ეს სცენარი, როდესაც მამა ღმერთი ვერბალურად, ხმით, გვინვით დაადასტურებს ამას. მათეს ახარება 3:17. და ხმა ციდან მეტყველი, ეს არის ჩემი ძე, საყვარელი, რომელიც მოვიწონე მე. ფერიცვალებისასაც გამეორდება ეს ხმა, მოწაფეებს ეს ვერბალურად შესმენილი ექნებათ. მე-17 თავის მე-5 მუხლში მათესთან ჯერ კიდევ ლაპარაკობდა, რომ აჰა, ნათელმა ღრუბელმა დაჩრდილა ისინი, მოწაფეები, და აჰა, ამბობს ხმა ღრუბლიდან. მამა ღმერთი ამოწმებს იესოზე, ეს არის ძე ჩემი საყვარელი, რომელიც მოვიწონე მე, მას უსმინეთო. ესე იგი ნათლობისას და ფერიცვალებისას. ამიტომ არის ეს ადგილები პარალელური ამ პირველი მუხლზე, სადაც მესიაზე წინასწარმეტყველება, რომ ის არის სანდომი ჩემი გულისა, რო წერია, ესე იგი ღვთისთვის, მამა ღმერთისთვის სანდომი, რჩეული. მას ჩაშჭიდა ხელი, იგი გამოიყვანა სარბიელზე, რათა ღვთის ნება აღასრულოს. მეორე მუხლიდან მოყოლებული 42 თავში მოცემული გვაქვს ჩვენ სურათი იესო ქრისტეს პირველად მოსვლისა, როდესაც მესია მოდის თავმდაბლად, რათა იყოს მსახური, დაიტანჯოს და ცოდვა ჯვარზე გააკრას. და მისი ქმედებები ამ დროს იყო ასეთი: არც იყვირებს, არც ხმას აიმაღლებს, არც გააგონებს თავის ხმას ქუჩაში. ამ მეორე მუხლის წაკითხვისას მე პირადად მახსენდება ის აყალმაყალი, კამათი, ყვირილი, ჩხუბი, რაც ძალიან ხშირად მინახია ტელევიზორში, როდესაც ვითომ ჟურნალისტი სხვებს მოიწვევს, რათა მათი აზრი გაეგოს, მაგრამ იქ სხვადასხვა ხმაში ცოდვილი ადამიანები თავიანთ ცოდვილ აზრებს აფრქვავენ. კამათი, ყვირილი, ისეთი სიტყვა აქ დედანში ნახსენებია ბრაული, რომელიც ითარგმნება როგორც ყეფა ძაღლისა, ოღონდ უაზრო ყეფა, რომელსაც არანაირი შედეგი არ მოსდევს. და ასეთი არ იქნება მესია პირველად მოსვლისას, თამდაბლობით მოსული, ის არავის კამათს ქუჩაში არ დაუწყებს, ხმას არ აიმაღლებს. როგორც ვიცით, იესო ქრისტე, როდესაც გადაგებდა გადარჩენას, იგი უდაბურ ადგილებში გადიოდა, არა ქუჩებში, არა ქვეყნის ცენტრებში, მოედნებზე არ დადგებოდა და ხმამაღლა არ იძახდა. არამედ იგი გადიოდა უდაბურ ადგილებში, სადაც მისკენ ხალხი ნამდვილად ვინც მორწმუნე იყო, ისინი იქნებოდნენ ხოლმე მიზიდულნი მისკენ, დააპურებდა. შემდეგ ცათესამეფოზე ესაუბრებოდა. ადასტურებდა, რომ იგი ღმერთისგან იყო მოსული სასწავლებით, მაგრამ მთელი აქცენტი გადაჰქონდა იმაზე, რომ ღმერთის სიყვარული უნდა ჰქონოდათ. და მისი ხმა ისეთი ხელმწიფებით იყო, ისეთი ძალაუფლებით, რომ იქ მიპარული ფარისევლები ან ჰეროდიანების სხვადასხვა დაჯგუფებების წარმომადგენლები, რომ მიდიოდნენ გაოცებულები იყვნენ, ისეთი ძალა იგრძნობოდა მის სიტყვებში. ის იყო ღირსებით ნათქვამი სიტყვა, რომელიც არანაირად არ იყო კამათი, ჩხუბი და სწორედ ეს არის წინასწარმეტყველი. აქ რომ მესია არ იყვირებდა მოსვლისას. მესამე მუხლი დიდხანს იყო ჩემთვის გაუგებარი, როცა წავიკითხე, დაზიანებულ ლერწამს არ გადატეხს და მშრუთა პატროქს არ ჩააქროფსო. თითქმის სიტყვით არის ეს გამეორებული მათეს ახარებაში მე-12 თავის მე-14 მუხლიდან. იქ საუბარი არის ფარისევლები როგორ უკვე ფჭობენ, როგორ დაღუპონ იესო კი მათ განერიდება და ვისაც კუნავს იმათ ეუბნება, რომ არ ისაუბრონ იესოზე და დიდად არ გაავრცელონ. რომ ეს არ იყო იესო ქრისტეს მთავარი მიზანი, რომ ხალხს განკურნებებზე ელაპარაკათ. არ უნდა ყოფილიყო მეორად ხელად მიწოდებული გადარჩენა. ხალხი თავად უნდა მისუყლო და თავად უნდა ენახათ ის სასწაულები, რაც იესო მიხილა და რაც მთავარია იესოს მისი საუბარი გადაჰქონდა გადარჩენაზე. მათესთან მე-12 თავის მერვე მუხლიდან მკითხულობთ ამონარიც ესაია წინასწარმეტყველებიდან. აჰა, მსახური ჩემი, რომელიც ამოვირჩიე, საყვარელი ჩემი, რომელიც მოიწონა ჩემმა სულმა, ჩემს სულს დავდებ მასზე და ის აუწყებს სამართალს, წარმართებს,
არიდავებს და არც იყურებს, ქუჩებშიც ვერანი გაიგონებს მის ხმას და მე არის საუბარი ლერწამზე და მშვიდობ პატრუქზე. მათე რომ დაიწერა ბერძნულ ენაზე, პირველად იქ მსახურ სიტყვაში ნახსენები არის სპეციფიური სიტყვა ფაის, რომელიც ითარგმნება როგორც ძე მსახური. ესე იგი არა ერთ-ერთი რიგითი მსახური, არამედ თითქოს სამეფო მსახური. მსახური, რომელიც გაწონასწორებულია, გათანაბრებულია ძესთან, მემკვიდრესთან. ასე წარმოგვიდგენს ჩვენ ესაა წინასწარმეტყველი იესოს. იგი არის ღვთის სამეფო ოჯახიდან, მამა ღმერთის მიერ გამოგზავნილი ძე, რომელიც თამდობლად მსახურის მოვალეობას ასრულებს. ესეთი სპეციფიური სიტყვა იყო ფაის. ის იყო მამა ღმერთის მიერ ამორჩეული, წარგზავნილი და მამა ღმერთის კეთილინება იყო მასზე. ზოგიერთი მქადაგებელი თვლის, რომ მაგალითად უენ ურისპი და ვერნონ მაგი დაზიანებულ უვარგის ლერწამში და მხრჩოლავ აბოლებულ პატრუქში მოიაზრება ყველა ის ადამიანი, ვინც უპირისპირდებოდა იესოს, მისი პირველად მოსვლისას. მაგრამ იესო მათ არ ეპაექრებოდა, არ ეკამათებოდა და ისინი უვარგისები რომ იყვნენ, არ ლეწავდა მათ და მხრჩოლავ აბოლებულ სისულელებს რომ აფრქვებდნენ, მათ არ აკრობდა. ესე იგი, არ იყო მოსული, რომ მათ პირდაპირ დაპირისპირებოდა. მე ცოტა სხვანაირი გარჩევა მოვისმინე ამისა ჯონ მაკართურთან, რომელიც უფრო ჩემთვის აღსაშენებელი იყო. არანაირად არ გამოვრიცხავ, რომ აი ამ ნათქვამში, რომელიც ებრაულ ენაში ჩაიწერა, შეიძლება ორივე მოიაზრებოდეს. იმიტომ რომ ის უვარგისი ადამიანები, რომლებიც მხრჩოლავი, აბოლებული პატრუქები იყვნენ, ფაქტობრივად იყვნენ ის დაბეჭდავებული, ნაგვემი, ცოდვილი ადამიანები, ცოდვისგან ნაგვემები, რომელთაც შანსი ეძლეოდათ, რომ მერთისკენ მოუბრუნებულიყვნენ. და ჯონ მაკართურმა ეს ახსნა ეს ადგილი, რომ სულში თითოეულ ადამიანს ერთი რიგითი ბოგანო რო იყო და ღმერთს მიმართავდა რწმენით, თუ ის ოდნავ ანათებდა და ლამისა ჩაქრობის პირას იყო, აი პატრუქს იგი არ ჩააქრობდა, არამედ პირიქით გააღვივებდა ამ ცეცხლს, დაანთებდა და გააძლიერებდა. თუ ის იყო როგორც ნაგვემი ლერწამი, დარბილებული, უკვე გადატეხვის პირას მიყვანილი, ის ისე მოამჯობინებდა, რომ აქ ისეთი შედარება ლერწმისა, ლერწამს წყემსები ხმარობდნენ. ისინი მოტეხდნენ ლერწამს, ნასვეტებს გაუკეთებდნენ და შემდეგ საგალობელს მასზე ლერწამზე დაამღერებდნენ. და სწორედ ეს არის ნაგულისხმები, რომ თუ წყემს გაუცვდებოდა ეს ლერწამი და ნაგვემი, გაცვეთილი იქნებოდა, დაზიანებული, ადამიანისთვის ესეთი რამ არის დამახასიათებლური, კი ამას გადააგდებს, გატეხავს, მოიშორებს და ახალს მოტეხავს. მაგრამ იესო არის ისეთი პატრონი, ისეთი მწყემსი ჩვენი, რომ მას სურს ამ ნაგვემი ლერწმისებისგან ისეთი ინსტრუმენტი გააკეთოს თითოეული ჩვენთაგანისგან, რომ იქ იმ სალამურიდან, იმ სულიერი ინსტრუმენტიდან ჩვენ ღმერთის დიდება აღვავლინოთ. და თუ ჩვენში ოდნავ ბჟუტავს ის ცეცხლი ღმერთმა რომ ჩაგვიდოს სულიწმინით, ღმერთი გვეუბნება, გვპირდება, რომ ამას გავაძლიერებ და ჭეშმარიტი ძლიერი სიყვარულის ცეცხლად ვაქცევო. ესეთი ორი შედარება მოცემული, ლერწამი და დედანში წერია სელი, ლეონ რუსულად. ეს იყო სელის ისეთი ადგილი, რომელსაც დაასველებდნენ ხოლმე ზეთში და შემდეგ ცეცხლს წაუკიდებდნენ და ასე ხმარობდნენ როგორც სანთებელას, რომ შებინდებოდა პატრუქი. ესე იგი, ნაგვემ ლერწამს არ გადატეხს და მშვიდობ პატრუქს არ ჩააქრობსო. ესე იგი, აქ წინასწარმეტყველება არის მოცემული იესო ქრისტეს პირველ მოსვლაზე. მეოთხე მუხში ნახსენები არის ზღვისპირელები. არ შეტრკება და არ გატყდება, ვიდრე სამართალს არ დაამკვიდრებს ქვეყნად. მისი რჯულის მოლოდინში არიან ზღვისპირელნი. ზღვა ბიბლიაში არის ერების სიმბოლო. აბობოქრებული ზღვა, როგორც ერები, წარმართები, გვინავენ, გრუხუნებენ და შემდეგ უკვე, როდესაც იესო ქრისტეს მეორედ მოსვლა იქნება და დამყარდება მისი მოთხრობა, ზღვა აღარ იქნება. ესე იგი, ერები, როგორც ასეთი მოჯანყეები აღარ იქნებიან. ეს პარალელური ადგილი არის მეოთხე მუხლი ამ თავში, 42 თავში ზღვისპირელი რო წერია, მათესთან თითქოს განმარტება გვეძლება და ზღვისპირელების მაგივრად იქ წერია მის სახელში ექნებათ იმედი წარმართებსო. ესე იგი, გამოდის რომ ჩვენ სხვადასხვა გოიმი ხალხები, ესე იგი წარმართი ხალხებიდან ქრისტესკენ მობრუნებულები ვართ, ზღვისპირას მყოფი ადამიანები, რომელთაც მოგვეცა იმისი საშუალება, რომ ამ ზღვას გამოვეყოთ, ღმერთის სახელი ვაღიაროთ და მასში ჩავდოთ იმედი. იმიტომ რომ წარმართებს მათი იმედი ექნებათო.
თვითონ სიტყვა წარმართი ებრაელებს ძალიან აღიზიანებდათ. ისინი თვლიდნენ, რომ ისინი იყვნენ რჩეულიერი და მხოლოდ ებრაელობა გადარჩებოდა და ყველა სხვა ერი დაიღუპებოდა. ახალ აღთქმაში არის ესეთი ადგილი, როდესაც პალიმოციკული ახსენებს სიტყვა წარმართს, აი ამ სიტყვას ახსენებს და გაგიჟდებიან ებრაელები. როგორ შენ წარმართებთან მიგაქვს ღვთის სიტყვა, როგორ შენ წარმართებს უქადაგებ? არადა სწორედ ეს მისია ჰქონდათ ებრაელებს დაკისრებული, რომ ღმერთის ამბავი სხვებისთვის მიეწოდებინათ. ებრაელები იმიტომ იყვნენ რჩეულები, რომ ღმერთმა ასე ინება ერთი ერი უნდა ამოერჩია, როგორც მაგალითი და ამ ერიდან უნდა გავრცელებულიყო ღვთის დიდება. მათ ეს მისია როგორც ერმა ვერ შეასრულა საუკუნეების განმავლობაში და ამიტომ ისინი მკაცრადაც დაიშჭებიან, მაგრამ ინდივიდები, ვინც ღმერთის სახელს აღიარებდნენ, ძველ აღთქმაში პირველი ქრისტიანები ებრაელები იყვნენ. მათ დაგვიტოვეს ჩვენ წერილები, რომლებითაც ჩვენ საზრდოობთ სულიწმინდით დაწერილი გზავნილები და იქიდან ვგებულობთ ჩვენ ბევრ ამას. ის იგი პატარა მასშტაბით ინდივიდმა ებრაელებმა ეს განახორციელეს, მაგრამ დადგება პერიოდი, როდესაც მობრუნებული, გაქრისტიანებული ისრაელობა იქნება მართლაც ის არხი, ის მსახული უფლისა, რომელიც ამ სახარებას უკვე სხვა ერებს მიაწოდებს და ვინც დაიჯერებს, ისინი გადარჩებიან. მეხუთე მუხლიდან საუბარია იმაზე, თუ რა მისია დაეკისრება მესიას. აქ არის წინასწარმეტყველება წარმართებისთვის ევანგელიზაციის ხარებისა. და ეს არის ყველა მობრუნებული, გაქრისტიანებული სხვა ერის წარმომადგენელი პიროვნებებისთვის სამღერი ჰიმნი, მათთვის საიმედო. ეს არის ფაქტურად ახალი აღთქმა ძველ აღთქმაში. საუბარი არის მესიაზე, იესო ქრისტეზე და თუ რა განახორციელა მათ. მეუფალმა მოგიწოდე სიმართლით, ხელი ჩაგჭიდე და თვალს გადევნებ. აღთქმად დაგადგენ ხალხებისთვის და სინათლედ ერებისთვის. ესე იგი, სინათლედ ერებისთვის ჩვენთვის იესო ქრისტე არის ცხებული მესია. ხალხებისთვის ერთ-ერთი ხალხი ჩვენ ვართ, ქართველები და უკვე ინდივიდები გადარჩებიან, რომლებიც მას მიენდობიან. მეხუთე მუხლში ბრმებზე არის ლაპარაკი. მოდი ეს სულიერ სიბრტყეზე გადმოვიტანოთ და ყველა ადამიანი სანამ იესოსთან მივა არის სულიერად ბრმა. ღმერთი გვპირდება, რომ მასთან რომ მივალთ, ის ჩვენ სულიერ თვალებს აღვგიხელს. იესო ქრისტემ ბევრი ბრმა განკურნა, ესე იგი პირდაპირი გაგებით, რაც ამ მუხლში წერია მეხუთე მუხლში 52 თავში აღსრულდა. ბრმა გამოაჯამრთელა, დაბადებით ბრმა მშობელს ხედვა აჩუქა უფალმა. ასე ჩვენ დაბადებიდან ცოდვილები რო ვართ და ბრმები ცოდვაში, ღმერთი სულიერ თვალებს აღვგიხელს და ცოდვის ტყვეობიდან გამოგვიყვანს. ამაზეა მეხუთე მუხლში საუბარი. მანამდე ბნელში ვისხედით, მაგრამ გვპირდება, რომ გაგვანთავისუფლებს და გამოგვიყვანს. განა საპყრობილეში არ არის გამომწყდეული ჩვენი სული, რომელიც ამ მყიფე ცოდვილ ჭურჭელში არის. ამ ჭურჭელისთვის დამახასიათებელი არის ავადმყოფობა, შეჭირვება, სისუსტე, მიდრეკილება იმისკენ რომ იყოს თქვა ზარმაცი, ცოდვა ადვილად ჩაიდინოს, დაავიწყდეს უფალი. და აი ამ არტახებისაგან ამ საპყრობილისგან ღმერთმა გაგვანთავისუფლა და შეიძლება ჯერ კიდევ ამ სხეულში, ამ კარავში ვიყოთ შიგნით, საპყრობილე რაღაცნაირად მაინც ჩვენზე ძლავრობდეს, მაგრამ სულით ვართ განთავისუფლებული და უკვე გვეუბნება, რომ თქვენ უნდა სცლიოთ და საბოლოო განთავისუფლებას გვაძლევს, როდესაც იგი ახალ სხეულს გვჩუქნის ჩვენ. ვინც ქრისტეს მივენდობით, იგი გვპირდება, რომ როდესაც იგი მეორედ მოვა, მასთან ერთად ვიქნებით უკვე გამდიდებული სხეულებით და შემდეგ მარადისობაშიც მასთან ერთად შევალთ. და აქ ისევ გაჟღერება იმისა, რასაც მამა ღმერთი ყველას აწყვიტს, რომ თავის დიდებას იგი არავითარ შემთხვევაში სხვას არ დაუთმობდა. მე ვარ უფალი იაჰვე, არსებული. ეს არის ჩემი სახელი, ჩემს დიდებას სხვას არ მივცემ და ჩემს ხოტბას გამოკვეთილ კერპებს. კერპებისგან განკურნება სჭირდებოდა ებრაელობას. მათ ბევრი რამ გადაღებული ჰქონდათ მეზობელი ქვეყნებიდან, ბაბილონში გადასახლებით ამ უკიდურესი გაჭირვებით ერი განიკურნა კერპებისაგან. უკვე თანამედროვე ებრაელობა აღარ აღადგენს გამოჩორკნილ ხის თუ გამოკვეთილ ქვისგან კერპებს, მაგრამ სამწუხაროდ მათ სხვა რაღაცები გააკერპეს. უფალმა ეს წინასწარ თქვა და აუცილებლად შემდეგ აღასრულებს. მე გაუწყეთ, ვიდრე ეს ამოცენდებაო. უკვე მეათე მუხლიდან გადავდივართ მესამე განყოფილებაზე ამ თავისა, სადაც უკვე ჩვენთვის მოწოდებულია თუ რა გვევალება. ეს არის სიმღერა, ხოტბა, დიდება. მესიის მორწმუნეებთ სწორედ ეს ხამს, ეს შეგვეფერება, რომ ეს გავაკეთოთ. და უფლის განდიდება უნდა მოხდეს არა მარტო ჰიმნების სიმღერით, თავის ადგილას სიმღერაც კარგი არის, არამედ პირველ რიგში ჩვენი გულის მდგომარეობით, ჩვენი
ბაგებიდან წამოსული სიტყვებით, რომელიც ღმერთის განედება უნდა იყოს და რაც თავარია, ჩვენი ცხოვრებით, ჩვენი ქმედებებით. ეს უნდა დადასტურდეს, რომ ღმერთის სახელს განვადიდებთ ამ გზით. ისევ გაჟღერებული არის კუნძულელებო და კუნძულებზე მცხოვრებნო. ესე იგი, ხაზი არის გასმული, რომ ეს მოწოდება ეხება არა მარტო გენეტიკურად აბრაამის შთამომავლებს, არამედ სხვადასხვა ერების წარმომადგენლებს, სხვადასხვა კონტინენტებზე მცხოვრებლებს მათ მიმართავს. მათ ეუბნება, რომ ღმერთს თუ იწამებ, პირველი რაც შენ ბუნებრივად გამოგივა, ეს არის სიმღერა, ხოტბის შესხმა, იმიტომ რომ ამას ახლავს უდიდესი სიხარული, რომ ჩვენ ცოდვისგან ვართ დასხნილები. მე-12 მუხლში ამაზეა საუბარი. დიდება მიაგონ უფალს და მისი ქება უწყონ ზღვისპირეთში. ისევ სიტყვა ზღვისპირეთი არის გაჟღერებული. ესე იგი, ზღვისპირას წარმართი ხალხი იქ ვინც არიან თითოეულა ინდივიდები ამორჩეული, გამორჩეული ჰაგიოს წმინდად გვერდზე გადადებულები, რათა ღმერთის სახელი განვადიდოთ და ეს ეხება დაბა სოფლებს, ქალაქებს და ვინც ინდივიდუალურად სადმე ღმერთის სახელს ირწმუნებს, მათ უნდა აღავლინონ ღმერთის დიდება პირველ რიგში თავიანთ გულში და ცხოვრებაში ეს უნდა გამომჟღავნდეს. მე-13 მუხლიდან არის წინასწარმეტყველება იმ შეწევნისა სახარების მიმდევრებს, რაც ღმერთს აქვს მათთვის დაპირებად მოცემული. და მანამდე თუ ბევრს ეჩვენებოდა, რომ ღმერთი დუმს, მას არ ენაღვლება, არ ერევა ჩვენ საქმეში. აქ უნდა დავინახოთ ღმერთის დიდ ბუნოვნება და დიდხანს რომ ითმენს, მაგრამ დადგება მომენტი, როდესაც იგი უკვე აღარ იქნება მდუმარე, თვის ძლიერი შეძახილი შედარებული არის ასეთ ხატებას, აი მართლაც ისეთი ცოცხალია და ძლიერი შედარება რომ გაგაოცებთ. ახლა კი მშობიარავისავით ავკივლდებიო, გავანადგურე და ვშთანთქავ ერთიანად ლაპარაკია მტრებზე. ესე იგი, წარმოიდგინეთ, ღმერთი თავის თავს შეადარებს ქალს, რომელიც გამწარებული მშობიარე ტკივილების გამო კივის, ყვირის და უკვე აღარ დადუმდება. მაგრამ ეს მშობიარობის ტკივილი არის უკვე მიმართითებული იმაზე, რომ ახალი სიცოცხლე უნდა დაიბადოს. ხდება შობა დაბადება იმ ადამიანებისა, რომლებიც ღმერთის იმედით იქნებიან. და ეს მშობიარე ქალის ტკივილი უკვე გადაიზრდება ძლიერი მეომრის შეძახილში, რომელიც ომში მიიწევს, მტერს ამარცხებს და ეს არის ძლიერი ხმა, რომის მოსმენისას უკვე მტერი თრთის და კანკალებს. გავაუდაბურებ მთებსა და ბორცვებს, ვკითხულობ მე-15 მუხლში. მთელმად სიმწვანეს გადავახმობ, მდინარეებს ხმელეთად ვაქცევ, ტბებს ამოვაშრობ. ნახეთ, როგორი კონტრასტია ამ მე-15 მუხლისა, წინა თავში რაც წავიკითხეთ. მანამდე ხო საუბარი იყო კლდეებიდან გადმოვადენ მდინარეებსო, გვალვიან მიწას წყაროებით ავავსებო. ესე იგი, ორი რამ ხდება პარალელურად. გვალვიან უდაბურ ჩვენს გულსა და გონებას ღმერთი წყაროებით აღავსებს, სიცოცხლის წყლებით დაგვარწყულებს. მაგრამ ტრეფტს, ვისაც ტბები შეიძლება ჰქონდეს და მთები, ბორცვები და ხეები, მათ უდაბურ ადგილებად გადააქცევს. ეს არის ისევ დაპირისპირება, შეჯერება, კონტრასტი, რათა მსმენელმა კარგად აღიქვას, დაალაგოს და მიხვდეს, რომ როდესაც განადგურებაზე და გაუდაბურებაზე ალაპარაკი ეს ეხება ღვთის მოიმედეთა მტრებს, ხოლო როდესაც გაცოცხლებაზე, ამწვანებაზე, გაშენებაზეა საუბარი, ეს ეხება მათ, ვინც ღმერთს მიანდობა მთელი გულით. იესოს ძალიან ესაია წინასწარმეტყველს ძალიან უყვარს ესეთი შედარების მოყვანა, გზა. და აქ მე-16 მუხლში ეს არის გაჟღერებული. ოღრო-ჩოღრო გზებს მოვასწორებო. წინასწარმეტყველში იყო ამაზე საუბარი, რომ ეს ბილიკები გაყვანილი და ეს ქვიანი ადგილები უნდა მოსწორებული იყოს, იმიტომ რომ იქ ღმერთი უნდა შემოვიდეს ადამიანთა გულებში. და ისინი, ვინც კერპებს გადააგდებენ, მოიხედავენ, მე-17 მუხლში წერია, დაინახავენ და შერცხვებათო. ეს კარგი სირცხვილის გრძნობაა, იმიტომ რომ მხოლოდ მას რცხვენია, ვინც გააცნობიერებს, რა ცოდვაში იყო და რა კერპებს ეპოტინებოდა წარსულში. სამწუხაროდ ბევრნი იქნებიან ისინი, ვინც ამ კერპებთან დარჩებიან და ისევ კერპებს აღიარებენ ღმერთებად. მათ არ აქვთ სირცხვილის განცდა და ეს სირცხვილის განცდის უქონლობა მათ ფაქტიურად დაღუპავს. ასე რომ ჩვენ უნდა ვინატროთ ის, რაც მე-17 მუხლში წერია, უკან დავიხიოთ თუ ღმერთის წინაშე ჯანყით ვიყავით, გადავხედოთ ჩვენს ცხოვრებად, გადავხედოთ ცხოვრებას და შეგვცხვეს, რომ კერპებზე ვიყევით დაიმედებულნი და ღმერთის სახელს მიუბრუნდეთ. ხოლო ისინი, ვინც ამას არ გააკეთებდნენ, მათზე არის წინასწარმეტყველება მე-18 მუხლიდან. და უკვე აქ ესაია წინასწარმეტყველის პირით ღმერთი მიმართავს ებრაელობას, რომლებიც კერპებში დარჩნენ. ისინი იყვნენ უფლის მსახურად განწესებულნი, უფლის ერი, მაგრამ ღმერთი ასე მკაცრად ეუბნება. ყრუები ხართ თქვენ და ბრმები. და ვინ არის ჩემი ხალხივით და ჩემი მსახურივით ბრმა და ყრუ. ესე იგი, ბრმა და ყრუ გახდა ახლა თანამედროვე ებრაელობა,
რომლებიც ტრადიციებში არიან, ზოგი კი ლიბერალობაში გადაეშვა. მესიის მიმართ ისინი სრულიად დაყრუებულები და დაბრმავებულები არიან და სამწუხაროდ ტონობით გენეტიკურად ებრაელი იღუპება და ჯოჯოხეთში მიდის. და ღმერთს ამაზე გული შესტკივა და ამბობს: ჩემი ხალხივით, ჩემი მსახურით ბრმა და ყრუ ვინ არისო? იგი ბევრი მიეცათ მათ, ბევრი ნახეს, მაგრამ ვერ შეინახეს, ვერ დაიცვებს. ყურები ღია გაქვთ, მაგრამ სასმენელის ღიად ყოფნას რა ბედენაა თუ არ შეისმენთ, არ გაიგებთ. ღმერთმა თავადინება, რომ რჯული განდიდებულიყო, მაგრამ სამწუხაროდ რჯულში მოცემული მესია მათ ვერ შეიცნეს და რჯულის სიტყვები გააკერპეს. ასუებს ჩამოეკიდნენ. რჯულს პატევი არ მიაგეს, რათა რჯული გაცოცხლებულიყო იესო ქრისტეში აღსრულებით. 21 მუხში ამაზეა საუბარი რჯულზე. გაძარცულია ამის შედეგად ებრაელობა. ისრაელის ხალხი დარბეულია. აქ უკვე სურათებს ხედავთ ბაბილონში გადასახლება რატომ მოხდა. და ეს მხოლოდ ბაბილონში გადასახლებაზე არ არის წინასწარმეტყველება. საუკუნეების მანძილზე ებრაელობა განიცდიდა დევნას, შევიწროებას და ამას საბოლოო ჯამში ღმერთი ახდენდა, რათა ისინი მობრუნებულიყვნენ. 24 მუხში ამაზეა საუბარი, ვინ აკეთებს ამას? თქვენ ხო ხან ერთ მეფეს დააბრალებთ, ხან მეორეს, ხან ვიღაც სხვა დამპყრობს, მაგრამ საბოლოო ჯამში 24 მუხში წერია, განა უფალმა არა, რომელსაც შესწოდეთ. ამას აკეთებს ღმერთი, მისი დაშვებით, მისი მითითებით ხდება, რომ ისინი შეჭირებულები არიან დაბეჭავებულები და ხან ერთ ადგილას, მეორე ადგილას გადასრულები, დევნილები, დამშეულები, რომ მათ კიდევ არ მოუხმეს ღვთის სახელს. ნახეთ, ესეთი შედარება მოცემული, უკვე იაკობი არის განზრახ ნახსენები. ცეცხლის შემოუნთო ირგვლივ, მაგრამ ვერ მიხვდა იაკობი. სწვავდა მას და გულს მაინც ვერ უდებდაო. სხვა თარგმანში აქ მრავლობითი არის მოცემული, მრავლობითში იგულისხმება ისრაელიანობა, ებრაელობა, რომლებიც მესიას არ აღიარებენ. მათზე გადმოყარა უფალმა თავისი გულის წყრომა და ყველაზე საშინელი გულის წყრომა მაშინ ხდება, როცა ომის პირობებში ჩააგდებს ერს. იმიტომ რომ მაშინ ომის სისასტიკე მოგინობს. უკვე ადამიანურობა და შეწყნარება გადატანილია უკანა პლანზე. ღვთის გულის წყრომის ცეცხლით ისინი ბევრჯერ გადაიბუქდნენ. ცეცხლი შეუნთო მათ, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ხვდებოდნენ ებრაელები თურისთვის ხდებოდა ეს უბედურება მათ თავს. რომ ჩაფიქრებულიყვნენ, გაიხსენებინათ ესაიასთან ეწერა. იესო ქრისტეში მესია მოეცნოთ. საუკუნეების განმავლობაში ეს ერმა, როგორც მთლიანმა საზოგადოებამ ვერ მოახერხა. ეს ახლაც გრძელდება და კიდევ უფრო გამწვავდება ეს, სანამ მთელი აჯანყებული წარმართობა არ შემოესება იერუსალიმს, მე ნაწილი იერუსალიმსა დაემხობა, მაგრამ ძალიან ცოტა გადარჩება, დარჩენილები ისრაელები ვინც იქნებიან, ისინი გაქრისტიანდებიან და ამაზე არის წინასწარმეტყველება, ძველ აღთქმაშიც ბევრ ადგილას და სწორედ მაშინ უკვე მთელი ისრაელიანობა იესოს რომ მიიღებენ მხსნელად, დაიწყებენ ქადაგებას და მერე აღასრულებენ, რომ ერებს უკადაგებენ მესიაზე. და ბოლოს ებრაელობისთვის ყველაზე უკეთესი ის იქნებოდა, რაც შემდეგ დანიელმა აღასრულა. დანიელი ხო კითხულობდა ამ წინასწარმეტყველებებს და იგი, მიუხედავად იმისა, რომ თავად პირველად დანიელს არაფერი ცოდვა არ ჰქონდა ამ დაგვარი კერპთაყვანისმცემლური ჩადენილი, თავის თავსაც ერს მიაკუთვნებს და ასე ლოცულობს მეცხრე თავში. მე 7 მუხლიდან წავიკითხავ. სიმართლე შენ გეკუთვნის უფალო. ჩვენ კი დღეს სირცხვილი გვაქვს სახეზე. ეხლა შეეცადეთ, რომ დანიელზე არ იფიქროთ და წარმოიდგინეთ, რომ ქართველ ერს სჭირდება მონანიება. ქართველები ვართ სირცხვილნაჭამები, იმიტომ რომ ჭეშმარიტად ღმერთს იესო ქრისტეს არ ვაღიარებთ. ის არის ჩვენი მხსნელი და მესია. გაკერპებული გვაქვს მართლმადიდებლობა, წესები და რიტუალები და ამიტომ მოხდა, რომ შორეულ ქვეყნებში მოხდა ხალხის გადახვეწა. აი წავიკითხავ ხა ისევ ამ ადგილს და ეცადეთ, რომ აი ამ კუთხით დაინახოთ. სიმართლე შენ გეკუთვნის უფალო, ჩვენ კი დღეს სირცხვილი გვაქვს სახეზე. ახლო თუ შორეულ ქვეყნებში მყოფებს, სადაც განდევნე მათი ორგულობის გამო, შენს მიმართ რომ გამოიჩინეს. უფალო, ჩვენს მმართველებს, ჩვენს მამებს სირცხვილი აქვთ სახეზე, რადგან შევწოდეთ შენს წინააღმდეგ. უფალო ღმერთო მოწყალე ხარ და შენთანაა პატიება. ჩვენ კი განგიდექით. სანამ მთელი ერი, მთელი საზოგადოება ისრაელების მაგალითზე არ მოახდენს მობრუნებას ქრისტესკენ, ისინი დაიღუპებიან. მხოლოდ ინდივიდები გადარჩებიან, რომელთაც ღმერთი სჭირდება, რომ მათ გაუდაბურებულ, უდაბნო გულებში და გონებაში სიცოცხლის წყლებს გადმოანთხებს. და ამის წამკითხველები ჩვენ მხოლოდ ამას ვინატრებთ, როგორც მარკოსთან არის წერია, მე-9 თავის 24 მუხში.
იქ ბავშვის, განკურნებული ბავშვის მამას რამეს წამოიწყვილებს, მწამს უშველეთ ჩემს ურწმუნოებას. ასე რომ თუ ჩვენ ვამბობთ, რომ რაღაცა ვიწამეთ, რაღაცა წავიკითხეთ, რაღაცა გავიგეთ, არის მაინც ჩვენს გულში და გონებაში რაღაც ხარვეზები, კერპთა ნამსხვრევები შემორჩენილი და აი მამასავით უნდა ვეხვეწოთ. ნაყოფი გამომიჯამრთელეო ფალო. ჩემში გამოისახოს იესო ქრისტე და უშველეთ ჩემს ურწმუნოებას, იმიტომ წამს გაღიარებ და მიშველე. მადლობა. ახლა შეიძლება ვინც ცოტა ამასთან ახლოს არ არის, აი ამ თემასთან, ბევრი რამე გაუგებარი იქნება მარტივი მიზეზით, იმიტომ რომ ასე ერთი იმით ახლა მთელი მონოლოგი იყო. ახლა ფაქტიურად 51 და 52 თავი ისაიას ეს არის ღმერთს ლაპარაკობს, ხო? აქ თავის უპირატესობაზე არის და ადამიანის დაქვემდებარებულობაზე და ადამიანი რომ უფრო უმნიშვნელო რამ არის, არსება არის და იმიტომ ღმერთი მოგეხსენებათ ქვეყნის ხილული სამყაროს წყარო არის, მან შექმნა ეს ხილული სამყარო. ჩვენთვის უხილავი სამყაროდან ის ქმნის ხილულ სამყაროს და გვათავსებს ისეთ გარემოში, რომელი გარემოც საერთოდ ჩვენთვის ახლა ამ ისტორიიდან შეიძლება ჩავთვალოთ ან იყო ან არა. თორე ჩვენ ვიბადებით უკვე ცოდვილი გარემოში, ცოდვილი ადამიანები და სამყაროს შემეცნება იწყება ჩვენი ცოდვილი ბუნების შესატყვისად. და ვართ რაღაც სიზიფეს მდგომარეობაში, ხო ეს მითოლოგიური სიზიფე, რომელიც შრომობს და უნაყოფოა მისი შრომა. ესე იგი სიზიფეს შრომას უნაყოფო შრომა ჩვენი ცოდნაც, ჩვენი შემეცნებაც ერთთან მიმართებაში ყოველთვის უნაყოფო არის. ღმერთის გარეშეც, რომ დავამატოთ, ხო? მიმართებაში, ესე იგი რომ მას უპირისპირდები, სად აღმატებული და სადმე დაღმატებული, ხო? და აი ეს მოწოდებები, რომელიც ახლა ვინც გზადაგზა მოგვდებს ჩვენ და დიდი ხანია უკვე ამ წიგნს ვიხილავთ, 52 თავია და წარმოიდგინეთ თითო კვირა ეწუნება 2 თავს და წარმოიდგინეთ რომ ის დავიწყეთ და გავდივართ ნელ-ნელა და ვინც გზადაგზა მოდის, ნაბიჯ-ნაბიჯ, რაღაცას ფიქრობს და ხდება კორექტივება აი მისი ცნობიერების არწმენისა, რა თქმა უნდა, ის უფრო აღივსება იმ ღვთაებრივი სიტყვის საშუალებით, რომელიც აი ბიბლიაშია გადმოცემული. თან ახლა გართულებს მდგომარეობას რა. ისტორიული ჩანართი, რომელიც ჩვენ 4 თავი გავიცანით 36-დან 39-ის ჩათვლით, უფრო ადვილი ასაქმელია, ხო, ვიღაცების ნებისმიერი ადამიანის თვის, მაგრამ მერე და მერე უკვე იწყება ეს 40 თავიდან 66 თავის ჩათვლით უკვე უშუალოდ თქოს ინიციატივას თითქოს კი არ ესია ღმერთი იღებს. და ერთგვარი ნუგესიცემა, ერთგვარად ამხნევებს ისრაელერს, ესე იგი, არასოდეს მხედველობიდან არ გაუშვათ კონტექსტი, ისტორიული კონტექსტი, ისაა რეალური პიროვნება და რეალურ მდგომარეობაში, რეალურ პროსა და სივრცეში ელაპარაკება რეალურ ქვეყანას, რეალურ სახელმწიფოს, ისრაელერს, რომელიც ერთი კაციდან ჩამოყალიბებული ერი არის. რომელმაც ღმერთი მიატოვა, მიუხედავად იმისა, რომ უამრავი სასწაულების თვითმხილველი ერი იყო. ამერიდან ძალიან ბევრი ისეთი ცნობილი ღვთაებრივი ადამიანები, ღვთისმოშიშები გამოვიდა და მიუხედავად ამისა, ცოდვილი ბუნება მაინც ისეთი საოცრება არის, რომ არად დაგიდებს, მაინც მიატოვებს ღმერთს. და ღმერთმა ისევ წამოაყენა და მორიგი დადასტურება ღმერთის სიყვარულისა ამ ერის მიმართ, რომ ხო შეეძლო წამოეყენებინა ისაია და კონტაქტში შედეს ამ ერთთან. როგორც ადგილობრივი სასწაულებს თვალყურს ადევნებენ, რათა მათი რწმენა უფრო დაუახლოვდეს ღმერთს, ასევე შორეული წინასწარმეტყველებასაც წარმოადგენს ისაიას. და უშუალოდ თანამედროვე ეპოქიდან ახლა როცა ასეთ რაღაცას ვკითხულობთ, რა თქმა უნდა ჩვენთვის ეს ცოტა ესეთი დაუჯერებლად გვეჩვენება. დაუჯერებლად იმიტომ რომ ჩვენ ახლა ძალიან გამყარებული, ესე გამყარებული მეცნიერების საშუალებით მიღწეული, ეს გამყარებული ტვინში ისე გვაქვს, რომ ბატონ პატრონი დედამიწა ჩვენ ვართ ადამიანები. და ვცდილობთ ადამიანებისა და კაცობრიობის გაუმჯობესებას ჩვენივი მეცნიერული მეთოდებით. და ღმერთის სულ მივატოვეთ და თუ დავტოვეთ, მხოლოდ თეატრალური და რიტუალური შინაარსი მივანიჭეთ. აი ამას უპირისპირდება სწორედ ისაიას დროინდელი, აი სახელმწიფო, რომელიც შორდება ღმერთს და აქ უპრიანია, როცა ღმერთი აქტიურობას იშანს, ინიცირება ღმერთიდან ყოველთვის არის, დღესაც ესეა, თან წერის პროცესში ეს ყველაფერი. და მე აქცეთ ყურადღება ჭკუის სასწავლი აქ რა არის. მთელი ეს თავები, მთელი და 66 თავის ჩათვლით სრული წინასწარმეტყველებაა გადავსკვნილი ერთმანეთზე პირველი მესიის მოსვლა იესო ქრისტესი და შემდგომ ამისა მეორეთ მოსვლა, რომელიც აი ძალიან გაუგებარი შეიძლებოდა ყოფილიყო ადგილობრივი მსმენელისათვის, რომელიც ახლა ჩვენ დაშორებული ვართ 2800 წლით. ხო, ეს დაახლოებით 2800 წლის მე-7 საუკუნის მიჯნარი უკვე თუ დასასრული ხო. მე-8 საუკუნის უფრო სწორედ მე-8 საუკუნის დასასრული და მე-7 დასაწყისი.
ისაია შორეულ სურათებს უხატავს ერს, რა მდგომარეობაში იქნებიან ესეთი დაუჯერებლობით, რომელიც ესეთი მუდმივ წინააღმდეგობაში და სიჯიუტეს იჩენენ ღმერთთან მიმართებაში. თანამედროვე მიდან რისი მომცემია ახლა, როცა ვკითხულობთ ამ ნაწარმოებს. კონკრეტულად დაისმის კითხვა, სად ჩვენ და სად ახლა 2800 წლის უკან რა იყო, ან იყო ან არა ზოგი იტყვის, ან ტყუილია, ან არა გადამწერლებმა დაწერეს და რატომ უნდა წავიკითხოთ ახლა ლიტერატურული რაღაცა ფორმა რელიგიური, ხო რა შემატკია მე. მოდი ჩვენი დროის თანამედროვე რელიგიას მოვიგონებ. და 21 საუკუნე კიდე იმით არის საინტერესო, რომ რელიგიის, საერთოზე რელიგიის მოდერნიზირება და დიფერენცირება მოხდა პლანეტაზე. ათასანი რელიგიებია, ან შესწორებებია, სხვათა შორის ძალიან მოდერნიზირებული სახე მიანიჭეს ქრისტიანობას, მოდერნს, ესე იგი უახლეს და უქვემდებარეს და ადამიანის მოთხოვნები და მისწრაფები მიაკუთვნეს ღმერთს. და თანამედროვე 21 საუკუნე მორწმუნეებისა არის ადამიანის მიერ მოგონილი ღმერთის თაყვანისცემა ან რელიგიური წარმოდგენების გათანამედროვება. ამას ვერც ქრისტიანობა ვერ ეცდა. იმიტომ რომ ქრისტიანობამ რაღაც ამ ბოლო დროს, ბოლო 100 წელზე მეტია 200 წელი დასავლურ სამყაროში თქვა დასავლეთი გულისხმობა ევროპა, ამერიკა, ავსტრალია მთელი ქვეყნები ისეთი ზეწოლა და დევნა არ არის ქრისტიანების მიერ. ქრისტიანები თუ დევნიან მე-20 საუკუნეში და 21 საუკუნეში, თუ არის აზიურ ქვეყნებში არის და თქვა და შეიძლება სიკვდილითაც დასაჯონ ქრისტიანები, ხო, ისეთი ყრუ ისლამურ ქვეყნებში მართლაც ესეა დღეს. მაგრამ ევროპულ ქვეყნებში და მოგეხსენებათ ევროპული კულტურა, ცივილიზაცია უდაურ ქრისტიანულ საფუძვლებზე აშენებული, მსგავსი დევნები აღარ არის. ფიზიკური კოცონზე დაწვა, თქვა გადაუვარონ, გადმოვარონ, ციხეში ჩაყარონ, იმისათვის რომ თქვა იკრიბებიან რაღაც გარკვეული ჯგუფები და ქრისტიანულ ლიტერატურას კითხულობენ. ესეთი რამე ევროპა, ამერიკაში უკვე აღარ არის 200 წელზე მეტია, თუ კიდე ცოტა კიდე გადავწევთ. ამან გარკვეული გაგებით შემოიტანა აი ესეთი განცდა, რომ ყველა გაქრისტიანდა. ამას ერთ ჩვენ დღეს შემოწმება, ხო, ელოდება. უნდა შემოწმოთ მიტმასნებული ვინ არის და ვინ არ არის მიტმასნებული. როცა გარიჟრაზე ქრისტიანობა რომ ისახებოდა და იქმნებოდა, იქ უტებდა, ხო, სატანამ ქრისტიანულ გაერთიანებებს და მიტმასნებულიც ბევრი იყო. ეს მაგალითად პავლეს წერილებში გვხვდება, ხო, კორინთელთა პირველ წერილში. როცა დევნა არ არის, იქ ძალიან ბევრი შედის და ასეთ ქრისტიანებს პურის ქრისტიანებს უწოდებდნენ ძველი იმიდან სარგებლობ ამ ტერმინს წინ წლებში პურის ქრისტიანები. რას ნიშნავს ეგ? მატერიალური გამორჩენის გამო გაერთიანდებოდნენ და დევნას ღმერთი რო ჩააგდებდა, რა თქმა უნდა, ღმერთი აძლევდა უფლებას სატანას, უნდა გაეგო ვინ იყო მასთან და ვინ არა, როგორც იობს გაუკეთა მიკრო მასშტაბში ეს. ხო, თუ ეს მართლაც მართალი კაცია, მართალი იქნება, მაგრამ შენ ზღუდეში ღობე გააკეთე და არავის არ უშვებ და მოხსენია ღობეო სატანეუბნება, რომელიც და ნახვა შენთან დარჩება თუ არა. და ეს გახსოვთ ჩვენ ვისწავლეთ, რომ იობმა მთელი რიგი დაწოლების, გაუთავებელი შეჭრებების გამო მაინც ღმერთის სიყვარულიზე ვარი არ თქვა. ცოდნა მწირი ქონდა ღმერთის შესახებ, მაგრამ ვარი არ თქვია, სიყვარულს ვარი არ უთხრა მან. და უცოდინარობა კი ღმერთმა აჩვენა, რომ შენ აი ამ ტვინით ნუ ცდილობ ჩემთან მოსვლას, ჯობია ისევ გულით დარჩე საყვარელი ღმერთისა და შემეცნება რა დონეზედაც გაგწვდება, ისე მოყევი ამ გულს. ეს იობმა შეიმეცნა და აქ მთავრდება ეს წიგნი. იობმა გაიმარჯვა ამ მხრივ, ვიდრე მისმა სამა მეგობარმა. ეს განმეორდება პირველი საუკუნე ჩვენი წელთაღრიცხვით, როცა ქრისტიანები იწყებენ ქრისტესთან ურთიერთობას და სხვა წარმართი რელიგიის მიმდევრების თვალში ესენი უკვე როგორც კონკურენტები შეახქმებოდნენ. პირველ ეტაპზე რა თქმა უნდა დევნა არ იყო. რაღაც თუ არ ჩავთვლით იუდაველები რომ ცოტა ესეთი იმით აგრესიული იყვნენ თავიანთი მოქალაქეების მიერ და პირველი მოწამე ჩვენი ამისი ქრისტიანობის რო დაამოწმა თავისი სიცოცხლით ეს სტეფანი არის 35 წელი ახალი წელთაღრიცხვით ეს არის პირველი. მარტვილი ბერძნულში მოწმეს ნიშნავს. მოწმე რას ამოწმებ? ცოცხალი იესო ქრისტეს აღდგომას გადაგებდნენ პირველი საუკუნის ქრისტიანები. იმიტომ რომ ამდგარმა ქრისტემ შეცვალა აბსოლუტურად ეს მოწაფეები, მანამდე მხთალები და მშიშრები. და აი ვინც ამის მოწმე იყო თვალით, ესე იგი, ბევრმა ნახა მდგარი იესო ქრისტე, იმიტომ რომ 40 დღე იყო სანამ ამაღლდებოდა და ბევრი მოწმე იყო ამისი. აი ეს ხალხი ამოწმებდნენ და ამოწმება ბევრს დაუჯდა ძვირად, სიცოცხლის ფასად დაუჯდა. და მარტვილიც ამას ნიშნავს, ესე იგი, შენ სიცოცხლით ამოწმებ იესო ქრისტეს აღდგომას. და სხვათა შორის პირველი საუკუნის ქრისტიანები აღმდგარი იესო ქრისტეს ამოწმებდნენ და თაყვანისცემა სწორედ აღმდგარს სჭირდება.
ანტიკურ საბერძნეთსა და რომში, უდიდეს პოლითეისტურ პანთეონში, ღმერთი არავინ არ აღმდგარა იქა და არავინ არავის არ გამოცხადებია. და მაგ სივრცეში, როდესაც ასეთი ხმა მოდის, ესე იგი, ინფორმაცია, ბევრისთვის ეს სასაცილოც იყო. გახსოვთ ალბათ, როგორ დაცინოდნენ პავლეს, ხო, როდესაც იგი არეოპაგში აღმდგარ იესო ქრისტეზე ავრცელებს ინფორმაციას. ეს თვითმხილველია თვითონ შეხვდა. პეტრეზე აღარაფერს არ ვამბობ, იაკობზე, იოანეზე, რომელიც სულ დაყვებოდნენ, ეს მოციქულები იყვნენ, ჯერ კიდევ განსხეულებული დედამიწაზე ყოფნის დროს იესო ქრისტე რო იყო და პავლეს უკვე აღმდგარ იესო ქრისტე ხვდება, ხო, დამასკოს გზაზე. ყველა მოწმია. ესე ამოწმებენ და ამ მოწმობას რო არავინ არ იღებს, ღიზიანდებიან, კლავენ. და იცით რომ ყველა მოწამებრივი სიკვდილით დაამოწმა, ესე იგი, ქრისტეს არსებობა. გამონაკლისი არის იოანე, მოწაფე იესო ქრისტე, რომელიც ბუნებრივი იმით ღრმა მოხუცებულობაში დალია სული, მაგრამ დანარჩენებს სხვადასხვა საშუალებებით დაასრულებენ ეცოდა და სხვადასხვა ქვეყანაში. ზოგმა ინდოეთში დაასრულა, ზოგმა დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე, მაშინ რომის იმპერია იყო 70-იან წლებში, ლუკამ ახარებელი, საბერძნეთში ჩამოახჩვეს. ხო, ზოგი ცხენეს კუძზე გამოაბეს, ზოგი თავი მოჰკვეთეს ჯოხით, ჩაქოლეს რამოდენიმე. პავლეს თავი მოჰკვეთეს 68 წელი ახალი წელთაღრიცხვით, პეტრე თავდაყირად აწამეს, ესეც ნერონის დროს იყო ნერონი ახალი წელთაღრიცხვით 68 წელს მოიკლა თავი თვითმკვლელობით დაასრულა იმპერატორმა თავი, რაც სულელი შიზოფრენიკი იყო. უცნაური ამას მასწავლებლად სენეკა ყავდა. რატო იყო გიჟი? ახლა სენეკას დავაბრალოთ, სენეკა უგანათლებული კაცი ანტიკური სამყაროისა და სენეკას უნდა უმადლოდეთ, რომ ეს რომის იმპერატორის გარკვეული რაღაც ისენი შემოგვშა. ესე ადამიანზე არ არის გამოკიდებული, ხო? და ჯერ თვითონ მასწავლებელი დასაჯა ამან შეთქმულებაში და თვითმკვლელობა მიუსაჯა და მერე თვითონაც გარკვეული ხანის მერე თავი მოიკლა. 68 წელს ახალი წელთაღრიცხვით ნერონი თვითმკვლელობით ამთავრებს სიცოცხლეს, მაგრამ მისი იმპერატორობის დროს დაიწყო პირველი დევნა ქრისტიანებისა მასშტაბურ ხასიათს რო იღებს. უცნაური არის, რას დაძდებდნენ, რატო კლავდნენ. თუ ამას ღმერთიდან მივიღებთ, ბევრი რამე გაუგებარი დარჩება და გავბრაზდებით. ქონდა თუ ამას რაღაცა დადებითი მნიშვნელობა, ხო, ღმერთი ისეთ რამეს არ დაუშვებს, რომ ესე იყოს უსამართლო, სამართლიანია ღმერთი და იმიტომ. უსამართლოდ ადამიანები იქცევიან. ესე იგი, დაშვება რას ნიშნავს? მას შეეძლო ჩარეულიყო. პირველ ეტაპზე, როცა სიწყნარე მიდიოდა, ძალიან ბევრი მიეტამასნა ქრისტიანულ, როგორც დღეს არის ძალიან ბევრი მიტმასნებული ქართულ მართლმადიდებლურ ტაძრებში. აი, ძალიან ბევრი არის მიტმასნებული. ზოგი გულუბრყვილად შიზოფრენიკი, ძალიან ბევრი არის ან პოლიტიკური მოსაზრებებით არის მიტმასნებული, ან შიშით არის, ან რაღაც მორალური თვალსაზრისით ოჯახი რო მღვდელმა მოუწესრიგოს. მოკლედ კაცი ქრისტეს არ იცნობს. და ხვალ რო ჩავარდეს საქართველოს ტერიტორიაზე, მარტო საქართველოს გამოიცას ბრძანება, რომ ქრისტეს მოწამეები თუ არ უარყოფენ ქრისტეს, დაიხოცონ სიკვდილით. მე მგონი საქართველოში შიოლაშვილიც კი გაიხდეს ფართოქს. ამაძლევს ამის საფუძველს. აი 2000 წელს გამოცდილება ქრისტიანული, რომელიც ღმერთმა შემოგვინახა ამ ნარატიული წყაროების მეშვეობით, ხო? გადმოცემული არის ყველაფერი ეს. ჯერ მარტო მე-4 საუკუნის ის რადგან ის ძვირფასი ისტორიული მასალები, რომელიც ევსევი კესარიელმა დაწერა და შემოგვინახა იმან. ქართულ ენაზე რა ვიცი. ჩვენთან საერთოდ რწმენა რა არის, თვითონაც არავინ არ იცის, რაზე აფუძნებს რწმენას. ესე იგი, ილუზიაში შედის სამყარო, აგარ უკვე 200 წელზე მეტია დასავლეთი, რომ ყველა ქრისტიანია. ევროპა ქრისტიანია, ამერიკა ხო ქრისტიანია და ქრისტიანი, ავსტრალია. რამდენი მიტმასნებული პასტორები არიან იმისათვის, რომ სარჩოსა ძალიან ბევრი პურის ქრისტიანი პასტორები არიან. შემოსავლის ესე იგი, პურის სიმბოლო მატერიალური დოვლათისა და რაღაცა სარგებლიანობისა. და ძალიან ბევრი ისეთ ორგანიზაციებში შებლაყუნდებიან, როგორც არის ხსნის არმია, იეღოვას რაღაცა რასელისტების მოწმეები, რაღაცას გამორჩეთ რა. და არანაირად ესე იგი არ მოწმდება ეს ვინ ნამდვილი ქრისტიანია. მაგრამ დიდხანს იქნება ესა. ბიბლია გვეუბნება არა. ზერო პოზიტიური ის იყო ამ დევნა შევიწროებისა, რომ ჭეშმარიტი ქრისტიანები ბოლომდე დებდნენ თავს ამას და ამას შემოგვინახა ჩვენ ქრისტიანობა. მიტმასნებული ეგრეთ წოდებული სექტანტები, ბევრი სექტა რო იყო, როგორც ახლა დღეს არის მსოფლიოში ძალიან ბევრი სექტა ქრისტიანული. 3000-მდე მეტი სექტა არის მთელ პლანეტაზე ქრისტიანული სახეს რო უკავშირდება, ხო, აღრეული, ხო, შერწყმული აღმოსავლური იმეებით. და რა კარგია რა, რომ გიცავს სახელმწიფო კანონები და რაც გინდა იბჟუტურე იქა, ლიბერალი თეოლოგები, ლიბერალი ქრისტიანები. არავინ არ მოწმდება. მარტო აზიურ მუსულმანურ ქვეყნებში იქ ყველანაირი ფორმა და სახე ქრისტიანობისა იჯება სიკვდილით. მალე მანდაც ალბათ ეს დემოკრატიული ღირებულებები შეაღწევს გაიმარჯვებს და იტყვიან რომ ეს აღარ გააკეთოთ. თანდათან გადავლენ ლაიცისტურ ფორმაში. ახლო წარსულში აგერ რაღაც 1, 2, 3 თვის უკან
თურქეთში იქნა დაჭერილი ამერიკელი ქრისტიანი და მე სახელმწიფო ჩარევი და განათავისუფლეს. მაგრამ ის რა ვიცი სახელით იყო ქრისტიანი. ფაქტია რომ თურქებმა მაინც დაიჭირეს მხოლოდ იმიტომ რომ სახელით ქრისტიანი იყო. ისტორიაში ყოფილა მაგალითი როცა იმპერატორმა ბრძანება გამოცა ამჯერად ვინც სახელით არის ქრისტიანი ისენიც კი გავანადგუროთ. აი მე ვარ ქრისტიანი რო იტყვის. არათუ რაღაც მოქმედებით ან საქმით ხო ან ქადაგებით. ესეც ძალიან ძლიერი კიდურეს ფორმა იყო. საინტერესოა ეს ისტორია ამ თვალსაზრისით ქრისტიანების ისტორია რა გადაიტანეს ამებმა და ვინ შემორჩა ისტორიას და როგორ მოაღწია დღეს ჩვენამდე. სწორედ აი ერთგვარი დევნა დაწურვა, დაწნეხვა, გამოცდის ჩაბარება იყო და ვინც ნამდვილი იყო იმან მოიტანა ეს ხმა. და ახლა ვინც მართლა უშუალოდ იხილა ამდგარი იესო იმას თქვენ რამეს გადაათქმევინებდით. თან ისეთი მშიშარა მოციქულები ყავდა იესოს 12-ვე კაცი. რამ გამოცვალა უცებ ესენი და უცებ გმირად მოგვევლინენ ხომ პეტრე და რა ვიცი ყველა ეს მოციქულები. მათ რიცხვში ხო ყველაზე ქრისტეს ძმა იაკობი ხო? ქრისტეს დედიდან ყავდა ახევარი ძმა ყავდა 4 ძმა ყავდა მას ხომ? ბიბლიაში შემონახულია. მარტო ახირებულ ხალხს ვერ გააგებინებ ამას რომ ესე იყო. მარიამ იმდენად წმინდა იყო როგორ მიეკარებოდა კაცი ახლა სული წმინდის მერე და კათოლიკებმა ესე აღიარეს და მართლმადიდებლებს მაგზას დაადგნენ. იმიტომ არის შავად საქმე ამათი ხო? ეხო ტექსტებს არ მისდევენ. იესოს ოჯახის წევრებს იესო გიჟათ რომ მიაჩნდათ მარკოზი გვიყვება ამას. მათ რიცხვში იაკობიც იყო. იაკობი რომელიც მე მოწამებრად ყვდება. იაკობი რომელიც იერუსალიმის ერთ-ერთი ისეთი ეკლესიის თავკაცად გვევლინება საქმე მოციქულთაში. რომელიც ისე მოლოცულობდა მუსხლები სუდა აკლემივით ჰქონდა გადატყაული. ეს იაკობის ძმა. ნახევარი ძმა იესო ქრისტეს იყო. ასევე იუდას და ამ ორი ადამიანის წერილი ღმერთმა პატივი დაასდო ხალხს რომლებიც ადრე თავის ძმას გიჟად თვლიდნენ და ამისი პირით ამეტყველდა სულიწმიდა იაკობის ერთი წერილი ცნობილია ახალ აღთქმაში და ასევე იუდასი. ეს ორივე იესო ქრისტეს დედი ძმები არიან რო იცოდა. კათოლიკებს ამბობთ ამის მიღება და მართლმადიდებლების გასაგები მიზეზების გამო, მაგრამ მაგათ თავი დავანებთ. უდესი სხვა ძალიან დიდი ჯგუფი მეცნიერებისა, ქრისტოლოგებისა და ბიბლიის მცოდნეებისა ადასტურებენ ამას ბიბლიაზე დაყრდნობით და სულ თავი დავანებოთ ამ მეცნიერებს ტექსტში ნახეთ თუ არ არის ეგ კარგად ჩაწერილი რომ იაკობი არის იესოს ძმა და ასევე იუდა. რა მოხდა როგორ შეიცვალნენ ესენი? აი სწორედ აღდგომა იყო უცნაური. ურწმუნო თომა რამ შეცვალა ისეთ დონეზე რომ უკვე შიშარა კაცი უცებ არ მოიდგინეთ როგორ მოწამებრივი სიკვდილით ამთავრებს სიცოცხლეს მხოლოდ იმიტომ რომ თავის დროზე ურწმუნო ამოწმებს რწმენით ქრისტეს აღდგომას. ეს ის თომა რომელიც იძახდა რომ თუ ჩემი ხელით არ შევეხები და ჭრილობაში ფერდში არ ჩავდებ ხელს ვერ დავიჯერებ რომ გავდგაო. ერთი კვირის მერე 8 დღის მერე ისევ ესტუმრა იესო ამ მოციქულებს და ამჯერად თომაც იყო იქ იოანე მახარებელი გადმოგცემს ამას და თომას უთხრა მოდი ახლა და დამატე ხელი ჩაყე იქ დაიჯერე რომ მე სული კი არა ვარ ძვალი ძვალთაგანი ხორცი ხორცთაგანი ვარ ავტკარი განთებული სხეულით იესო და ამავე დროს მან საკვებიც მოითხოვა ხო იცით ეგეც იოანეს მახარებელი გადმოგცემს მისთვის დაკეტილი კარი აღარაფერს აღარ წარმოადგენდა იმიტომ რომ სხვა სხეულია და ის იმდენად უცნაურად და ფანტასტიკურად ჟღერს, რომ მეცნიერულ საუკუნეში გაზრდილი ადამიანისთვის არის ზღაპარი. ამ დროს ამათ ზღაპართ მიიჩნევენ და ზიან ხალხი და ისეთ ზღაპრებს ყვებიან, თავში რო ვილაპარაკე რელიგიურ შიზოფრენიაზე. აი მას უსმენენ. როგორ იპუტავდა მარიამი თემებს და ეს თემების დაპუტვა რო ქართველობის დამადასტურებელი ნიშანი არის. ამას იჯერებენ. თან რომ კომუნისტურ სივრცეში აღზრდილი ადამიანები ათეიზმში და არ უჯერებენ თვითმხილველებს. თომას არ უჯერებენ. ცნობილია თომას სახარებაც არსებობს, იუდას სახარებაც არის, მაგრამ არაკანონიკური არის. ეს ურწმუნო თომა მორწმუნეთ იქცა ხომ და გახსოვთ ალბათ როგორ დაეცა და რა აღიარებს თომა, ესოს უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. იოანეს მახარებელი გადმოგცეს ამას და ეხ თომა ეტყვის იესო, შენი მიტო წამს და ჯერე რომ მიხილე, მნახე. ნეტარია ის ვისაც არ უხილავ. აი სწორედ ის ნეტარი იყო ის ხალხი, ვისაც იესო აღდგარი არ უნახია და ამოწმებდა მხოლოდ იმ ხალხის მიერ, რომლებმაც ნახეს იესო ქრისტე, პირველი მოციქულები გულისხმობა და 300 წლის განმავლობაში ესენი სიცოცხლეს დებდნენ და ვერაფრით ვერ შეაჩერა ვერცერთმა იმპერატორმა. სასტიკი იყო ხო ნერონი. ასევე იყო სასტიკი დიოკლეტიანი. ესეც უსწორდებოდა აღალდონეს, ეს უკვე მე-4 საუკუნის დასაწყისი არის. ესე იგი მთელი ისტორიის მანძილზე ამ 300 წლის მანძილზე ცოტა მეტი 380 წლის მანძილზე ცოტა ადრეც შეიძლება 313-იც ავიღოთ იმიტომ რომ 313 წელს იყო უკვე ის ბრძანება გამოცემული რომ რწმენას აღარ შევეხოთ მათ
და 380 წელს სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადა კონსტანტინემ იმპერატორმა გარდაცვალებამდე რამოდენიმე დღით ადრე იგი მოინათლა და მიიღო ქრისტიანობა და სასწაულებიც რაღაცა თითქოს იხილა და რაღაცა ღმერთმა დაუშვა ხო ეგ რომ ესეთი ძლიერი კაცი იმპერატორი სახელმწიფო დონეზე გავრცელება დაეწყო ქრისტიანობას მაგრამ სატანა ხო დაბრკილი არ იყო და სატანა გაჩერდებოდა სახელმწიფო რელიგიად რო იქცა სატანამ უფრო გააფთრებით შეუტია ამას და ამის მაგალითები უკვე შუა საუკუნეებში ოფიციალური ეკლესია რასაკეთებს კათოლიციზმი რომელიც თავიდან არ იწოდებოდა კათოლიციზმად და მართლმადიდებლობად უბრალოდ იყო ერთიანი 1054 წლამდე და 1054 წლიდან ორი გზა გაიყო ქრისტიანობის აღმოსავლური და დასავლური დასავლურს კათოლიკები დაერქვა პირობითად აღმოსავლურს ორთოდოქსია მართლმადიდებლობა ორთოდოქსები ესე ეწოდება დასავლეთში ინგლისურ წყაროებში მართლმადიდებლობა წერია ორთოდოქსები რუსები ბერძნები ქართველები და კიდე პაჭაპუჭა რუმინეთი და ბულგარეთი და სერბები და ხარახურა ხალხი მოკლედ რა ნახეთ რა არის სატანამ მართალია დასავლურ სივრცეში რასაც აკეთებდა სატანა თქვათ როდესაც ინკვიზიცია ჩამოყალიბდა და მთლიანად უსწორდებოდნენ იმ ქრისტიანებს ვინც არ ცნობდნენ სახელმწიფო რელიგიით ქრისტიანობის აღიარებას სახელმწიფო რელიგიას და პროტესტანტები რო ქვიოდა მას ისინი აპროტესტებდნენ ხო ამას თავიანთი რწმენით და მოქმედებით და ბიბლიას საყოველთაო წიგნად აცხადებენ და ეს არის პრეროგატივა მხოლოდ ოფიციალური ეკლესიისა რომელიც ბიბლიასთან ერთად სხვა გადმოცემებს სხვა ემეებსაც უშვებდნენ და ათასნაირ შესწორებებს აკეთებდნენ და ამით უფრო და უფრო ღმერთის განრისხებას იწვევდნენ პროტესტანტებმა სწორედ აი ეს რეფორმა მოახდინეს და ეს დაიწყო გერმანელი მარტინ ლუთერის მეშვეობით და გავრცელდა საფრანგეთში, შვეიცარიაში, ჩეხოსლოვაკიაში რეფორმაციის ხანად იწოდება ქრისტიანობის ისტორიაში 1500 წელი 1400 წლიდან მე-13 საუკუნეში აი აქედან იწყება ნელ-ნელა. ბევრი შეეწირა პროტესტანტიზმს და საერთოდ სახელმწიფოებმაც უკვე დაინაწილეს ზოგმა პროტესტანტობა მიიღო სახელმწიფო რელიგიად, ზოგი დარჩა ისევ კათოლიკურში და ამათ შორის ბრძოლა წავიდა სახელმწიფოს ებრძოდა. ტრაგედიაზმია ხო როცა ქრისტეს სახელისთვის ებრძვის ორი ქრისტიანი განშტოება ერთმანეთს. იგი რა ზიალაპარაკი. ეს ხლა ქრისტეს მოსაწონი არც ერთ მოწონი არ იყო. სახელმწიფომ თავისთვის გამოიყენა რელიგია. ცნობილია ხო რელიგიას ყოველთვის იყენებს სახელმწიფო მოხელეები და თქვათ სათავეში მდგომი ადამიანების დასაჩაგრავად. ამან იარა და მე-19 საუკუნემდე უკვე მთლიანად აუჯანყდა ამას უკვე ისეთ პოზიციაზე მდგომი ადამიანები რომლებიც არ აღიარებდნენ ოფიციალური ეკლესიის მიერ დამახინჯებულ წარმოდგენებს არ აღიარებდნენ ქრისტიანობას და უკიდურესობაში გავიდნენ ათეიზმი დააფუძნეს როგორც ესეთი რელიგია. დარვინმა, ფოიერბახმა, მარქსმა დიდი სამუშაოები ჩაატარეს, რომ მთლიანად სახელმწიფო რელიგია იმ მდგომარეობაში ჩაეყენებოდა, რასაც დღეს ვხედავთ მსოფლიოში. დღეს პლანეტაზე არც ერთი ოფიციალური სახელმწიფო დონეზე ეკლესია ქრისტეს არ აღიარებს. ის თამაშობენ პოლიტიკოსად აქციის მაცხოვარი. და მთავარი დებულებები დაიწყეს. ამიტომ თუ ქრისტიანობა სადმე კერები ეს არის არა სახელმწიფო დონეზე, არამედ ისე სახელმწიფო დაშვებული რელიგიური შემწყნარებლობა რო არის დემოკრატიულ ქვეყნებში ევროპა, ამერიკა იგულისხმება. აი ქონდა ვეძებოთ და მართლაც იქნება, იმიტომ რომ არ იყოს მაშინ ესეც მოვიდოდა ანტიქრისტე ხო? ჯერ კიდე არ შესულა ეკლესიის ოჯახში უკანასკნელი ადამიანი წარმართი. როგორც კი შევა მანამდე ჩვენ გველოდებოდა ხო თქვენ ხო აგერ 2000 წელი. აი როგორც კი შევა დამთავრდება ეკლესიის პერიოდი და დაიწყება დიადი ურვის ხანა. რაც ჩაწერილია ახალ აღთქმაში. და ჩემთვის ეს ძალიან ყურად საღები არის. ამიტომ ჩვენ რწმენა არასდროს სახელმწიფოდან არ მივიღოთ. რწმენა პირადული არის და ძალიან ინტიმური არის. თქვენ და ღმერთის ურთიერთობა არის აი იმ საფუძველზე, საღვთო წელზე, რომელიც ჩვენ გვაქვს ქართულ ენაზე, ბიბლია იგულისხმება. ამიტომ თქვენ არ გჭირდებათ მოწოდება ტელევიზიიდან, მოწოდება სახელმწიფოდან, რომ აი შიოლაშვილი არის ეს, მე რომელიღაცა პრეზიდენტი სანთლებით მიდის შიოლაშვილთან და უყურებთ ამას და თქვენ ხდებით სანთლოსნები და ხატოსნები. არა, უნდა იცოდეთ რა არის როგორ არის. ღმერთმა ხო ჩამოგვირეკა წიგნები. მანამდე ხო არავის არ ქონდა. ეს საუკუნე იმით არის ძალიან საინტერესო, რომ აბსოლუტურად ყველა ენაზე ბიბლია ყველა ადამიანის გულამდე მივიდა. მაგრამ პარადოქსი არავინ არ კითხულობს, არავინ არ იცნობა და არ შეიძლება იყო მორწმუნე და არ იცნობდა მთავარ წყაროს ბიბლიას და საზრდოობდა იმ ანეკდოტებით, გადმოცემებით, იმ ფანტაზიებით, რომელსაც აი ადგილი ჰქონდა რომელიღაცა ტელევიზია მაინც ერთ-ერთი ავრცელებს ზიანთა მითოლოგიას ყვებიან. ზღაპრებით გაერთო ხალხი და კაციშვილი არის გამოვიდეს და ბიბლიაზე დაყმებით ეს ამხილოს ხომ?
სახელმწიფოს აწყობს ეს მითიზირებული და მითოლოგიზირებული ქრისტიანობა, რომ თავარია სახელმწიფოს არ შეეხოს არავინ. და ამ ხრივ დააჩმორიკებს და დააჩაჩანიკებს და ჩაჩუტავს ამ მორწმუნეებს. ესე იგი, რელიგია, რომელიც ადამიანს ჩუტავს, ეს სატანიდან არის. ჩაჩუტული რელიგია არ არის ქრისტიანობა. ეს არის სიცოცხლე და ჭარბი სიცოცხლე არის, სწორი ცხოვრება არის, დროებითი ცხოვრება არის ამავე დროს და მარადისობაში შესასვლელი წმენა არის ქრისტიანობა. რო გადახედოთ ამ ხრივ ახლა დღეს ხელს ვერ დავადებთ რომელიმე ევროპულ ამერიკულ სახელმწიფოს და ქართულს, რომ ეს ქრისტიანულია. არა, ტერმინი ისეა ნომინალური. ჯოგი წუთისოფლის ღირებულებებით უფრო სარგებლობს და ქრისტიანული ღირებულება, რომელიც ბიბლიიდან არის მოწოდებული, აქმული არის როგორც რაღაცა ჩამორჩენილობა. ან მაღალი კულტურისა და ცივილიზაციის მოთხოვნილებით ქრისტიანობა გადამუშავებული ამ კულტურულ ცივილიზებულ მანქანაში წინ წლებში გაატარეს ქრისტიანობა. გადაამუშავეს, შეკაზმეს, ნუგბარ რაღაცა ესეთი შეჭამანდები რაღაც რა თქვია მაგას სუნამები მოაყარეს და ასე მოგვართვეს ეს ქრისტიანობა. ევროპა, ამერიკა ამით არის, ესე იგი, შეზავებული ქრისტიანობა და რუსულ ქართულ სივრცეში ყრუ რაღაც ათეისტურ, თეოლოგიურ, მისტიკური რელიგია, რომელიც სახელს ქრისტიანულს ატარებს. ამიტომ ცხოვრება მანდ უფრო ცუდია ვიდრე დასავლეთში, ეკონომიკურ და ყველანაირ თვალსაზრისით. რომ აქ მაინც დაიტოვეს, რომ ქრისტიანული ადამიანური ბუნება და მორალი მაინც ასე თუ ისე შედარებით ჯერ არ არის მორყეული, მაგრამ მოვადრო რომ მოირყევა. ამ გზაზე დგას ევროპა, ამერიკა. და ჩვენ ვართ მოწმე პლანეტის, როგორც იყვნენ, შიზოფრენიისა. და ძალიან უხვად არის ფარმაკოლოგიური საშუალებები. აფეთქდა ფარმაკოლოგია, აფთიაქებია ყველგან, კლინიკები, ავადმყოფოები. ეს ჭარბი რაოდენობით მოგვეწოდება ჩვენ და ისე დაიყვანეს ჩვენ იმაზე, რომ პატარა თავის ტკივილიც კი აუცილებლად უნდა გავაყუჩოთ სხვადასხვა პრეპარატებით. და არავინ არ ფიქრობს, საიდან მოდის ეს ყველაფერი. ფერადოვან საუკუნეს, ყველანაირი თვალსაზრისით, ფინანსური, ეკონომიკური, გნოსეოლოგიური თვალსაზრისით, ასევე ფერადოვანი მედიკამენტებიც დაურთეს. და ჩვენ შევდივართ ილუზიაში. პლანეტა არის უდიდესი ილუზიის საბურულში გახვეული და დიდი ილუზიონისტსაც ელოდებიან, ისე რომ არც იციან და შოკს მიიღებენ, რომ ვითომ და ქრისტეს ელოდებიან და მოვა ანტიქრისტე. ანტიქრისტები პირველი საუკუნიდან ძალიან ბევრი იყო. ვინ არის ეს ანტიქრისტე ამისთან? ეს არის დიდი სულიერი არსება, რომელიც ღმერთს აუჯანყდა, სატანად წოდებული მოწინააღმდეგე და მას ყავს უამრავი არმია დედამიწაზე, იმიტომ რომ წუთისოფლის თავადი ის არის და ბუნებრივია მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობა მას მხარეზე იქნება, ესე რომ არც იციან. და სწორედ დააკვირდით აი ანტიკურ ეპოქაში, როცა ქრისტიანები ასეთი 12 კაციდან ნელ-ნელა მრავლდება და მერე უფრო და უფრო, ესე იგი, შიშიც არ აქვს მათ და ვერ აშინებს ვერც კოცონზე დაწვა ამ ხალხს და ვერც სიკვდილით დაჯა და ვერაფერი, უფრო და უფრო მრავლდებიან იცით და სავარაუდოდ სადღაც უკვე როცა გამოიცა ის ბრძანება, რომ შეეჩერებინათ დევნა, უკვე რომის იმპერიაში ითვლიან 2-დან 5 მილიონამდე ქრისტიანს, უფრო გაიზარდა, 40%-ით მოიმატავა. რა იყო მიზეზი ამის მომატებისა? რო უყურებდნენ, რომ რო არ ეპოებოდნენ მაგას, რომ ახსოვდათ იესო ქრისტე, რომ სულის დაუყვას, ხორცის დაუყვა რო ჯობია, იმიტომ რომ სულით შედიხარ მასთან და ხორცის შენარჩუნებით შენ დაუყავ სულსაცო. იმეორებდა ამას ყველა ქრისტიანი, როცა იგი სამჟავროს წინაშე წარდგებოდა. ესე კი დანდობით არ ინდობდნენ არანაირად. ცნობილია მოხუცსაც არ ინდობდნენ. პოლიკარპე 155 წელს ახალი წელთაღრიცხვით 86 წლის კაცი ცეცხლზე დაწვეს იმის გამო, რომ მან არ დააგმო ქრისტე. რომელები ვერ იტანდნენ რომის იმპერატორები, რომ თაყვანს ცემ ვიღაცას და მე არ მცემ თაყვანს მათ. თავისებური ის ქონდათ, ხომ ერთ-ერთი იმპერატორს პირდაპირ უფლისა და ღმერთის ტიტული ქონდა და წარმოიდგინე რა რაოდენ აღიზიანდებოდა, როცა შენ ამას თაყვანს არ აცემ. ვიღაცა კაც და პარიგონა და აღდგარი ვიღაცას ცემ თაყვანს და ეს გააღიზიანებდათ მათ თან რომის იმპერიაში. ეს ყველა იყვნენ დაპყრობილი ქვეყნები, ხო, დაქვემდებარებული და კოლონიები იყვნენ. რაოდენ იქნებოდა სისასტიკე იმპერატორების მხრიდან, ხომ? და ეს გრძელდებოდა მთელი 350 წელზე მეტი. აი რას გაუძლო ქრისტიანობამ და მაინც ჩვენამდე მოაღწია ამ წიგნებმა. წვავდნენ კიდევაც, ემუქრებოდნენ, არა. უცნაურია და მე შეჩერება შედეგად შევიდა ილუზიაში ხალხი, რომ მიტმასნებული ქრისტიანებს ახლა მარტო ქრისტე გამოარჩევს. თხებისა და ცხოვრების გაყოფა იცით ბიბლიაში. დღეს ძალიან თვითდამშვიდებული და თვითკმაყოფილი ქრისტიანების ქვეყანაში ვცხოვრობთ ჩვენ. ყველა ტრაბახობს ქრისტიანია, ევროპელია, ამერიკელია, სტატისტიკური მონაცემებით, ასეთი ციფრობრივი მონაცემებით 3 მილიარდ
მილიარდიდან 4 მილიარდამდე ქრისტიანი დედამიწას. დამდგარა კომუნიზმი და ეგ არის სად არის ხალხო 3 მილიარდი და 4 მილიარდი ქრისტიანი სადაც არის ქვეყანებში შიმშილობა კი არ ცხადდება და გაუგებრობა კი არ არის და აღირახსნილობა. ეგ წარმოიდგინე მოსახლეობის ნახევარი თუ ქრისტიანია და დავამოყოლეთ ხო გავზარდოთ 8 მილიარდამდე პლანეტის მოსახლეობა და აქედან 3 მილიარდი ან 4 მილიარდი ნახევარი თუ ის არის. კარგით მაშინ ხონა ჩანდეს ეგა. ეს არის უბრალოდ სტატისტიკური მონაცემები, სიტყვიერი. ამის შემოწმება მოხდება და ძალიან ცოტანი დარჩებიან. ნატამალი დარჩება. ბიბლია სწორედ ამაზე გვაცნობს, ესე იგი, აი ეს რწმენის თანადროული რწმენის ისტორიის ჩვენამდე, აი თქვათ გამოცდილება რომელიც ჩვენამდე იყო, სწორედ ამას მოგვითხრობს. ძველი აღთქმის რწმენისეული ხალხი რა ვითარებაში იყვნენ მოყოლებული აბელიდან, ვიდრე თქვათ ქრისტემდე, როდესაც ეს განსხვავებული დაპირებული მესია მოვიდა და ცოდვილი ბუნება გამოისყიდა. მანამდე ეს არ იყო, გამოსყიდვას არ ქონდა ადგილი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ასეთ კარგ ეპოქაში ვართ, ეს ხასიათებდა პირველ ეტაპზე სასტიკი დევნით. მერე გარკვეული პერიოდი ჩერდებოდა, მერე ისევ დევნა წავიდოდა, მერე ისევ დაიწყებოდა სხვა ქვეყნებში, მაგრამ უკვე ჰუმანურ იმათ რო ჩამოყალიბდა დემოკრატიულად პლანეტა, უკვე აქ ახლა იმდენად შემწყნარებლები არიან, რომ ღმერთს გაასწრეს სიყვარულში და სამართლიანობაში ადამიანებმა. სიკვდილით დაჯა ყველა ევროპულ ქვეყანაში უკვე ეს აიგრძელა. ამერიკულ კონტინენტზეც ჩრდილო ამერიკა იგულისხმება ის ნაწილი, რომელიც კანადა არის, აქაც არ არის სიკვდილით დაჯა. შტატების რაღაც გარკვეული ნახევარზე მეტი თუ არა, თითქმის განახლებული და შტატები აღიარებს სიკვდილით დაჯას. მერე მოვადრო, რომ ესეც შეაჩერებს ამას. ისეთ ქვეყნებში, როგორც არის ყრუ კომუნისტური ქვეყნებიდან, რომ გადავიდეთ კაპიტალისტურ რუსეთში, იქაც კი აღარ არის სიკვდილით დაჯა. ნახეთ, პლანეტა ღმერთს გაასწრო სამართლიანობაში და სიყვარულში. გაგეცინებათ მოკლედ, ხო, სად მივდივართ? ღმერთმა რაც დაარსა, ამებმა გადახაზეს. მერე ღმერთის მითითებით არავინ არ ცხოვრობს. არც სახელმწიფო წარმოადგენლები დღე-დღამე არ კითხულობენ ბიბლიას, ასულ არ ჭირდებათ ეგა. რომ სახარება დღეს უფრო ფინანსური წიგნების არის, მათი სახარება და როგორი შოვნა ფული და ბიზნესი და ახალ-ახალი წახალისებები რა გზით მოიპოვოთ თბილი. ყველა საშუალება დაშვებული არის, აბსოლუტურად. ესე იგი, მამონა ისეა გაღმერთებული, რომ ქრისტეს უდავიწყებული არის. უფრო მეტი ქრისტეში შეიჭრა მამონის ღირებულებები და უკვე ესეთი კეთილდღეობის სახარებები არის გარკვეულ ადგილობრივ ეკლესიებში, რომ საკმარისია შენ იწამე ქრისტე, ფული გექნება ოხრად და სთხოვენ არა სულის გადარჩენას ქრისტეს, არამედ ფულისა და ბიზნესში წარმატებას. აი ასეთ ეპოქაში შევაბიჯეთ ჩვენ და რა თქმა უნდა ამას თავისებური გაგრძელება და გაძლიერება მოყვება. გაძლიერდება ეს, ხო, გაარღვევს საზღვრებს, გადავა აზიურ საზღვრებში. ხო, ჯერჯერობით აზია, აფრიკა ცოტა ამ იმას ჩამორჩება, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ ეს მაინც გაერთიანდება და დიდი გამაერთიანებელი, ფსევდო გამაერთიანებელი, რომელიც თითქოს მესიის სახელით მოვა ანტიქრისტე, სამყაროს გამოეცხადება. და ამოისუნთქავს წინ წლებში კაცობრიობა, 3 წელიწად ნახევარი იქნებიან ილუზიაში, იმიტომ რომ ძალიან ადვილია ილუზიაში ყოფნა. თვითონ ამას საფუძველი ჩაღრილი აქვს. დღეს ძალიან ბევრს დააჯერებ ტელევიზიიდან 1000 სისულელეს. გაზეთებში დაწერა უფრო ჯერად. ადამიანს ცნობიერია, უკვე კრიტიკული კი არ არის. ადამიანს ცნობიერია, როგორც ესეთი ბეჭედი დაარტყავს, აირეკლავს რა. ესე იგი, ერთგვარად იღებს იმას ყოველგვარი კრიტიკის გარეშე, რაც ოფიციოზიდან მოწოდებული არის. ამიტომ ძალიან ადვილია ასეთ პლანეტას დააჯერო ის, რომ ანტიქრისტე გავასაღოთ ქრისტეთ. და დიდ სასწაულებსაც, ფსევდო სასწაულების მოწმეები რო იქნებიან, სულ უფრო გადაირევიან. კიდე კაი ღმერთი მე დაგვიტოვა ჩვენ რომ არ შევცდეთ და კარგად ვიცოდეთ ეპოქის მაჯისცემა საით მიდივარ. ჯერ კიდე პავლე აფრთხილებს ტიმოთეს მეორე წელში მეოთხე თავი, ხო? რომ აი რა უკანასკნელ დროს მასწავლებლებს არჩევენ არა საღვთო წელზე დაყრდნობით, არამედ ყურის მაამებლებს. მიაქციეთ ყურადღება, მე როცა მასწავლებლებს ვირჩევ პირადად მე ან თქვენ, ყოველთვის საღვთო წელს გათვალისწინებით ვირჩევ, საღვთო წელში ჯდება მასწავლებლები უსმენ, თუ არ ჯდება იმას არ მოსმენ. თემაზე ალაპარაკ. ეს პირველი საუკუნეა, ხო? პირველ საუკუნეში ბევრი ცრუ მასწავლებლები შევიდა სხვადასხვა მიზეზის გამო გამორჩენის ალბათ და ტიმოთეს აფრთხილებს პავლე უკვე ციხიდან. არ შეხვიდე მაგ ილუზიაში, ბავშვობიდან შენ საღვთო წელს კითხულობდი, შენ იცი ვისგან გისწავლია და აქ კიდე ახსენებს, რომ ეს წერილი არის ღვთივსულიერი და სასწავლებლად არის ძალიან კარგი, სასიამოვნო, ასევე არის სამხილებლად სწორი, ასევე არის დასარიგებლად, ასევე არის გამოსასწორებლად სიმართლეში და ის ამ კეთილი საქმეების გასაკეთებლად არის ეს წიგნი არქივი. ესე პერიფრაზა გავაკეთე ახლა იმ მეორე ტიმოთეს 3, 15, 16, 17 მუხლე, საკუთრივით 3-16. ესე იგი, მეოთხე თავში გაფრთხილება იმისა, რომ ბევრი ანტიქრისტე შემოვიდა. ესე იგი, ადამიანები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან საღვთო წერილს და თავს ასაღებენ, ვითომ
მცოდნეებად. უტებს სხვადასხვა ინტელექტუალური წარმოდგენები საღვთო წერილს და ზოგი ახდენს ამაზე, თქვათ, კოჰაბიტაცია იქნება ეს თუ სიმბიოზი, ან უნდა თქვათ სინკრეტიზმი. სინკრეტიზმის სხვადასხვა წარმოდგენები შეერთება არის ერთთან. ეს აშკარა არის დღეს დედამიწაზე კარგად ჩანს. და წარმოიდგინეთ 2000 წლის უკან რა აქტუალურია დღეს 2000 წლის უკანელი ჩანაწერი დღეს. და როგორ უნდა იყოთ ფხიზლად ის ადამიანები, ვინც მართლა წყაროთ იყენებს საღვთო წერილს. ძალიან ბევრი მათთური შემოვიდა, ძალიან ბევრი მასწავლებელია. ვიღაღარ ლაპარაკობს ქრისტეზე, ხო? ჩართეთ კომპიუტერთან ნახავთ, სულ ყველა ლაპარაკობს თითქმის. არ გინდათ გაარჩიოთ რომელი სწორია? არის საღვთო წერილი და ამიტომ თითოეულ ჩვენთაგანს ამ წიგნზე დაყრდნობით უნდა შევამოწმოთ, რამდენად სწორია ჩვენ წინ რომელიღაცა ფსევდომასწავლებელი, რომელსაც ოფიციალური საბუთი მიცემული და აი მას უსმენთ ჩვენ. ჩვენ მაგას კი არ უნდა უსმინდეთ, საღვთო წერილს უნდა უსმინდეთ და კითხულობდეთ 66 წიგნს და ნელ-ნელა ვამუშავებდეთ და ჩვენი ცნობიერების ფორმირება ამ სიტყვამ უნდა მოახდინოს და არა რომელიღაცა დეფექტიანი პასტორი თეატრალურად გებჟუტურება და იმაში ფულს იღებს და დროს ატარებს და დაგცენის ზურგს უკან, იმიტომ რომ როგორ შევამოწმოთ ეს დევნა არ არის, არაფერი არ არის, მაგრამ საკმარისია სახელმწიფომ გამოაცხადოს ამაზე დევნა და იქ აღარავინ პასტორი აღარ გაჩნდება. სტალინმა რო ეს გააკეთა, აღარავინ აღარ იყო იქ. აღარავინ აღარ იყო, თუ არა სტალინს მიერ გაცემული ვიზირება, ვინ იქნებოდა მართლმადიდებელი მღვდელი. სტალინსაც ხო ყავდა მღვდლები. ისინი გაატარებდნენ საბჭოთა მანქანაში, დაგინიშნავდნენ აგენტებად. თუ ვინცობა მართლა ღვთისმორწმუნეებს მოვაშენთან, უნდა ჩაეშვა სტალინთან. და ბევრის იჭერდნენ. ასე დროს და სტალინის პერიოდის აღზრდილი არის შიოლაშვილი საქართველოში განწესებული თეოლოგი სტალინელი. მისი თეოსი სტალინი იყო და მოძღვრებაც მას სტალინური აქვს და არაფერი საერთო არ აქვს ქრისტესთან და ქრისტიანობასთან. ჩვენი უბედურება ის არის, რომ საქართველოში არის კაცი, რომელზეც მთელი მოსახლეობა სწორდება და რისხვა ჩვენ არ აქვს და რაც ეს კაცი მოვიდა რა. 77 წლიდან საქართველო არის გაუბედურებული. ტერიტორია დაკარგა, იცით, ნელ-ნელა 77 წლიდან არის ეგ შემოგზავნილი. და რო ეს რო ღმერთთან მოლაპარაკე კაცი ყოფილიყო, ასე დღეს ჩავარდებოდა საქართველო. აი რას გვასწავლის ისაიას წიგნი თავიდან ბოლომდე, როცა ვკითხულობდით ამას და რა გაფრთხილებაა იმ ისრაელის მიმართ პარალელებს როავლებ ისრაელისა და საქართველოს იმაში, რომ აი ისრაელი არ დაინდო ღმერთმა და ჩვენ მithumetes ისრაელი არა ვართ. ვიღაცები კი აიბოდავენ და იძახიან ქართველებია პირველი და აღთქმა თურმე აბრაამთან კი არ დაუდია, ღმერთს ქართველთან დაუდია. ხო ეს უკვე დაავადებული ცნობია, ეს შიზოფრენია. ეს ჩვენ უფრო დაგუყავს, ეს უფრო ილუზიაში შემოყვანს და ნაყოფები ჩვენი რა არის ნახავთ აგერ. შემოძარცული ტყეპარკი, შემოძარცული აბსოლუტურად ყველა ტერიტორია იქცა ერთ მეგაპოლისად, რომელსაც თბილისი დაერქვა და საქართველო უკვე თბილისი არის. იმის იგით რა ხდება, გადით და ნახეთ, ხალხმა მიატყვა ადგილს, სამყოფელები და თბილისი გზენ დაიწრა. ერთ-ერთი კაი შედარება მითხრა, რომ საქართველო არის თბილისის აქითო და თბილისში რო შეხვალ საზღვარგარეთია. შედარება მართლაც ისეთი იყო, ჩემთვის გასაგები, რომ თბილისი საქართველოს აღარ აკავს. თვითმყოფად საქართველოს ქვეშ გულისხმობა თვითმყოფად და განვითარებული ეკონომიკა, ფილოსოფია, ყველაფერი და ფინანსები ყველა. ამით იმ ხაზი გაუსვა, რომ საზღვარგარეთია. მეტაფორული იყო ეს საზღვარგარეთი, შეიძლება არც უნახე იმას, ღირებულებები კი არ იგულისხმა, ფორმა იგულისხმა. თბილისი კი საქართველო იწყება. მართლაც ესეა. დააკვირდით, ერთ მეგაპოლისად იქცა ტერიტორია. სადღაც 11-12 საუკუნეში, რომლის ფართობი შეადგენდა 120,000 კვადრატული კილომეტრს და დღევანდელი მონაცემებით 58,000 კვადრატული კილომეტრია. შემოგვადნა. და ვერცერთმა პატრიარქმა მანამდე კათოლიკოსებმა ვერაფერი ვერ გააკეთეს იმისათვის, რომ მოცემულობა მაინც შეგვენარჩუნებინა ეს 120,000 კვადრატული კილომეტრი. გაფართოებაზეც ლაპარაკი ზედმეტია, იმიტომ რომ ქართველი არასოდეს არ აფართოებდა თავის ტერიტორიას, იმდენად მხთალი და კურდღელი იყო. და სიმხთალეს ქართველმა უწოდა მშვიდობის მოყვარეობა. ერთმანეთს კი ჭამენდა ხლა. შედალოცილობა ერთმანეთს ვერ სიყვარულდა, სხვა შევჭამოთ გაცილებით ჩვია ხო? ჰუმორით ვიძახი ამას. ტერიტორიას მაინც გავაფართოებთ, აგერ რუსი თუ ერთმანეთს საჭამს, სხვებსაც საჭამს და ტერიტორიას გადახედეთ 17 მილიონ კვადრატულ კილომეტრს ფლობს და ჩვენ კიდე რაც აგვაქვს, ისეც აღარ გვაქვს. ხო, ტერიტორია ხო გჭირდება? აუცილებლად გჭირდება ტერიტორია ხო, ნაგავისთვისაც, ამისთვისაც, ასაშენებლად, დასაბარად, დასათოხნად გჭირდება. აფართოებენ ტერიტორიებს სხვა ადამიანები და სარგებლობენ შენი სიბრიყვით. აი ესე დავკარგეთ უახლოეს 100 წელიწადში ტერიტორიები და მანამდე რა თქმა უნდა ჩვენი უთავბოლო უტვინობითა და ვითომ ქრისტიანობით დავკარგეთ ოსმალეთის გადამკიდე ტერიტორიის დიდი ნაწილი, რომელიც დღესაც თურქმანეთის ტერიტორიაზე იმყოფება საქართველოს ტერიტორიის 35%.
წარმოიდგინეთ რა. აი, რამდენი მაგალითებია იმისათვის, რომ ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ ვნახოთ, ჩვენ ვართ ქრისტიანები. აი, რომ შევამოწმოთ ეს წიგნი უნდა ვიცოდეთ, რატო ვართ ამ დღეში. აი, ეს წიგნი გვეუბნება, აი, რატო არის ისრაელი ამ დღეში, ხო? და პარალელები, რატო ვართ ჩვენ ისრაელი, რატო რომ ცოცხალ ღმერთს აღიარებს. ჩვენ ქრისტიანები რატო აღიარებთ ქრისტეს, ხო, ქრისტიანები ვართ. ხო და მე რაღაცაშია საქმე კაცო. როგორც ისრაელს აკურთხებს, ასევე ქართველი მოსახლეობის გარკვეული ნაწილი, რომელიც ქრისტეს აღიარებს, იმასაც კურთხევა არ აცდება, ხო? მხოლოდ არა შიოლაშვილის კურთხევა გადაკურთხევაა, გადაკურთხევა 100%. იმიტომ რომ ყველა პრეზიდენტი, ვინც აკურთხა, ზოგს პანოსი აქვს და ზოგ კუჭი გაუვალობა და ზოგი მკვდარია. აი, ნამდვილი კურთხევა არის ცოცხალი ღმერთისგან და ცოცხალ ღმერთს თუ არ იცნობ, ნაკურთხი კი არა, დაწყევლელი ხარ. ამიტომ საქართველოს დიდი რისხვის საგანი გახდა, მხოლოდ იმიტომ, რომ დამახინჯებულია ცოცხალი ღმერთის თვისებები და სახე და ამას ღმერთი არ პატიობს არავის, იმიტომ რომ ის სამართლიანია. ჩვენ თუ მოუხმობთ გარკვეული დიდი რაოდენობით, როგორც სახელმწიფოდ შევინარჩუნებთ, თუ არა და სახელმწიფო ისევე დაიშლება ფაჭიკოს გარამონივით, როგორც ისრაელი ერი კარგავს სახელმწიფოს 586 ძველი წელთაღრიცხვის და მას აღარასოდეს ვიდრე ახალი წელთაღრიცხვის 1948 წლამდე სახელმწიფო აღარ აღუდგენია. ეს ისრაელს აღუდგენა, აღთქმა იმასთან ხონდა დადებულ. ჩვენ რო დავკარგავთ, ვეღარასოდეს ვეღარ აღვიდგენთ. იმიტომ რომ ჩვენ გაყრილები ქართველები სადაც არიან, ქართველობას, თვითმყოფადობას კარგავენ და ისრაელმა გაუძლო ნახეთ 2000-3000 წლიან განდევნილობას და ყველამ შეინარჩუნა თავისი ენაც და ნაციონალობაც და ყველაფერი და მე ერთ დაძახებაზე ყველამ სახელმწიფო შექმნა 1948 წელს და დროშა ააფრიელა და დღეს მოწინავეთა რიგებში ათეულში ერთ-ერთი წამყვანია. სამხედრო თვალსაზრისით ამერიკის შეერთებული შტატების და ბრიტანეთის მიერ მესამე ადგილზე. აი ეს სასწაული არ არის. ქართველი გამოდის და ელყელაობს, დებილო შენა ტრუსიქს ვერ კერავს, დებილო შენა. დააფიქრთი, ნუ გამოგვაშტერე. არ გვინდა ეს. ღმერთმა აღთქმა დადო ისრაელერთან, ევერთან. რა შვაში აქ ქართველი კაცო? რა ქართველი, რის ქართველი? ღმერთმა ერთი ოჯახიდან შექმნა კაცობრიობა დღესაც რა ეს იყო ნოე. ნოეც ქართველი იყო? მაგათ რო გითხო, თავკომბალებს კი. და რას ნიშნავს ქართველი? ხო არ წერია ბიბლიაში ნოე რა ეროვნების იყო? არ წერია ისა. ადამი რა ეროვნების იყო? ამ თავკომბალა მიწის. ადამს ეროვნება ქონდა? არ ქონდა რა თქმა უნდა. მიწიდან აღებული მასალა ღმერთის მიერ შთაბერილი სული და დაიწყო მოძრაობა. ადამიდან შეიქმნა დედაკაცი. განსხვავებული სქესის და ეს ორი ბუნჩულობდნენ ედემის ბაღში და გამრავლებულიყვნენ, მაგრამ სამწუხაროდ რა ვიცი, ისეთი დიდი სიყვარული ქონდათ ერთმანეთს, ერთმანეთს არ მიყარებიან. ვერწები იქნებოდნენ იქა, ხო? და ცოდვად რო დაეცვლნენ, მერე მიახტნენ ერთმანეთს. ცოდვილი ადამიანი ბურეკურის ერთმანეთს ვიდრე არაცოდვილები უცნაური ესა. თავდავიწყებას მიეცა ეგრევე და გამრავლება დაიწყეს, ხო? და მერე კაცობრიობის ასეთ მასშტაბები რო გავიდა ცოდვაში, კაცობრიობის პირველი ის წაღვნას დაექვემდებარა, ხო? და ერთი ოჯახიდან ნოედან შეიქმნა მერე მისი შვილები და სემი, ქამი და იაფეტი და შთამომავლობა. ამიტომ ქართველების წინაპარი არის შეიძლება არც დაგვეთახონ ქამიტელები. ქამიტელების შთამომავალი ვართ ჩვენ. აი ესე წავიდა ცოდვილი ბუნების გამგრძელებლები ვართ ჩვენ და უფრო დავიმძიმეთ ცოდვით თავი, როცა ჩვენ ვითომ ქრისტიანობთ და მთელი ეს ვითომ ქრისტიანობა მთელი 1600 წლის მანძილზე სისხლის ღვრით ხასიათდება. სახელმწიფო კი არასოდეს არ შემდგარა. რაღაცა ფოლიანტებს ვკითხულობ და ესეთი იყო დავით აღარ. კაცო, დღეს რა ვართ დღეს? დღეს რა არის საქართველოს 30 წელიწადია ერგულების სიმშვიდე არის მსოფლიოში. არ მოდიან ვიღაცები თემურლენგი, ეს ვიღაცა ყრუ, მონჯი, ხმლებით. დღეს რა ვართ დღეს? არა, ვართ ხომ 3 მილიონი რაღაც. აი რას ვაკეთებ დღეს გარდა იმისა, რომ მიტინგებზე დავგვართ გიჟი პეტრესავით. ძალიან ესეთი ისა გვაქვს ბიცია იმისა, რომ გადავარჩენთ და სიყვარული ყველა ერთმანეთს უმტკიცებთ საქართველოს როგორ გიყვარს. დღეს ქართველის საფიცარი საქართველოა და საქართველოს ხელიდან ეცლებათ. ისა ხელი ხო არ აგვიყოთ ამ გაუთაებულ ბერქიობაზე და ხომ არ არის დრო დავიწყოთ რაღაც ელემენტარულად შრომა. ვინც გარეთ გავიდა, საერთოდ დაკარგა თვითმყოფადობა, საერთოდ ვერ გაიგებ კი ჰიბრიდია, არც ქართველია, არც უცხოელია. ვერც იქ ჩაეწერა, ქართველისაც დაშორდა. ნოსტალგიები აქ ტირიან, უფრო მეტად ბღავიან საქართველოს სიყვარულზე, ვინც გარეთ არის გადაპანწალებული. მეორე თაობამ საერთოდ ქართული არის. მესამე თაობა არ არსებობს ქართველი იყოს. ამიტომ აი ესეც მაგალითებიც ხომ არის იმ თავკომბალა კაცისთვის, ვისაც გონია რომ აბრაამიდან მოვდივარ ჩვენ. აი ახლა 10 წელია გასულია ქართული და მათი შვილები არავინ არ იცის ქართული. მაშინ როცა ებრაელი ერი კაცო. ებრაული ენა ის ენა, რომელზეც ლაპარაკობდნენ, აი პირველ საუკუნეში ძველი ივრიტი, ის არის სახელმწიფო ენად.
აი ვისთან დადო აღთქმა ღმერთმა და შენ რა შვაში ხარ? შენ კი გითხრა ვისთანაც აღთქმა დავდე, კეთილები და მის კარავში დაივანე. ესე იგი ქართველი ლერი უნდა იყოს ისრაელი ფრთებში ქვეშ და იქიდან რაღაცა ასწავლოს თუ ქრისტიანად თუ არა და გაემიჯნოს ვითარცა წარმართი იყო ყოფილიერი და გახდა ქრისტიანი. და ამით მაგალითი მისცეს ისრაელს, რომ შენიდან გამოვიდი, შენ არ იღებ და მე ვიღებ. ჩვენ კიდე ერთმანეთს უმტკიცებთ რა მაგრები ვარ, ჩვენი ამბანი რა არის და თურმე ქალდეველები და ისენი და შუმერები და ური და რაღაცა საქართველო იყო. ეს მარიამი ხო ქართველზე ქართველი იყო, იმიტომ რომ ძალიან პრიმიტიული რაღაცა მიმით, საიდან შეამოწმა მაგრამ თმების დაგლეჭა თურმე თემ სოფლიოში მარტო ქართველებს წოდნია და აქედან გადაუღია მარიამს და მარიამა თუ არ გადაიღო აქედან ჩვენ აქედან იქით რო უყურებთ ეს ქართველი იყო მარიამი და ჩვენი წინაპარი, იმიტომ რომ თმებს ინგლისში მარტო ქართველი წარსული. ახლა იმითთან. მე მგონი ღიმილიც მე მგონი აქ უკვე ზედ მეტია რა. რა თავკომბალა ხარ კაცო, რა უბედურება ესა და არაფერი არ გაწვია, ტრაქში ნიფხავი არ გაწვია, როგორც ბებია ჩემი იყო და. ბებია ჩემს ლექსიკონია სხვათა შორის. ხო და ხანახან გავიხსენოთ ბებიაც ხო. და ამ დროს რა დღეში ხარ იცი? ესეთები ვიყავით, შენ სადეგდე მაგ დროს. აი ეხლა რა ხარ? ესეთები ვიყავით კი არა. აი ეხლა დღეს რა ხარ? აი რა ვარ დღეს ხო ხედა? გამიშვიდა გამაკავეერი ვართ. ჩაცმის მოყვარე, ჭამის, სახლების მშენებლობის, ერთმანეთის დაჭმის, ღადაობის, პაროდირების, სიცილი, ანეკდოტების, გინების, აი ერი. და ამ დროს შემოდის სხვა და შენ სამუშაოს ეღრიტინები თურქს და ირანს, მამუშავე და გადამოგიგდებს ორ კაპიკს. ხო იყო სურათები დავით აღმაშენებლის მაგალითზე პროსპექტი რო არა საქართველოში ადრეული ბელეხანოვი დავით აღმაშენებელი. ხო გახსოვთ ეგა? და მიიღო მაგალითები მოყვნენ ხო ამას წინათ გაიხსენეს ვინც ხშირად გაიბლი გამოივლის რა დღეში არის ქართველი, რა დღეში არის თურქი და ირანელი და როგორ სამათხოვროდ გაუხთა ქართველებს საქმე და ეს კიდე ტელევიზორში ვიღაცეები იბრიქებიან. ტვინში მაზოლები აქვს ამ საცოდავებს ამათ, იმიტომ რომ ისინი ზღაპრებით იკვებებიან. და ტიმოთეს პავლე აფრთხილებდა რომ ყურის მაამებელი ზღაპარი ურჩევნია ადამიანს. ქართველებიც დღეს ასეა. ოღონდ ქრისტიანული ლიტერატურა წაიკითხონ ბიბლია იგულისხმება და ყურს რა სიამოვნებს ქართველი ხარ შენ ცისად იყავი აი იქ იყავი ამ დროს აქ ახარ და ჩასული ხარ გაუბედურებული ხარ ჟღულინტიანი ხარ სად იყავი აქ აგდიხარ აქ დაიბადე და აქ ჩაწალდები არსად არ ვიყავით ხახნო არსად თუ სადმე ვიყავით ედემში ადამა როცოდა იქიდან დავიბადეთ ჩვენ ყველა და მერე იმ ნოეს სამი შვილიდან ერთ-ერთი შვილის შთამომავალი ვარ და სამწუხაროდ ეს ერთ-ერთი შვილი ქამის სახელით არის ქანაანი და იაფეტი ევროპა და იქით კიდე სემიტური მოდგმა ებრაელები და არაბები. იქაც კი ნახეთ რა ჭყობია სემიტებს შორის, ებრაელებსა და არაბებს შორის. ამ ისტორიულ ფაქტს ვერავინ ვერ გაიქცევა. წადით ახლა ანალიზი აუღეთ ახლა ნოეს. გენეტიკა აუღეთ. მარიამის თემების წიწკნა ეს არ გამომადგება რა, რომ ეს ქართველობა ვამტკიცოთ ამით და არამეული ენა და ეს რაღაცა ახლო ქართული იყო და ეს შუმერები და რაღაც. რატო ჭირდება ადამიანს ეს? აი რატო ჭირდება ამიხსენით? სატანა არის რა, რომელიც ცდილობს რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩამოაშოროს ღმერთს. ხო და ნაყოფებით ბევრჯერ გითხრა იესო, მაგრამ ახსოვს ვინმეს ნაყოფებით შეიცანეთ რა ქვეყანაში ცხოვრობთ ხალხო და რა ქვეყანაშია რა მდგომარეობაში პლანეტის მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობა. მხოლოდ ნაყოფით. ნაყოფით შევიცნობ პრეზიდენტი რო გამოდის, ნაყოფით შევიცნობ პოლიტიკურ პარტიას, ნაყოფით შევიცნობ რელიგიის წარმომადგენლებს. იესოს რატო არ უჯერებთ ჩვენ? ხე ნაყოფით იცანით. რა ნაყოფს გამოიღებ, ის ახარ ხე. ახლა რა ნაყოფია საქართველოში? ნაგავის გარდა, ერთმანეთის დაჭმის გარდა. და დაჭმა რა ხია ეს არის ხე სიცოცხლისა, ხე ღვთაებისა, არა, ხე სატანისა. და სატანურია ჩვენი აზრებიც, სატანურია მოქმედებები. ჩვენ ეს მათ პირით ვლაპარაკობთ, თორე ჩვენ ღმერთმა დაიმფაროს სატანური აზრებისაგან და თქვენს დაგიფაროს ღმერთმა სატანური აზრებისაგან. იდენტიფიცირებას ვახდენ ამ თავკომბალების გადამკიდე და იმიტომ წარმოჩდება, თორე მე ღმერთმა დაიმფაროს მაგისგან ხო. მე მივიღე ქრისტიანობა, თქვენ მიიღეთ ქრისტიანობა და გავყვეთ ამ გზას. თუ გაიზრდება პროცენტულად ქართველი ერის ქრისტიანული წმენა, ჩვენ მოვაკოწიწებთ იმ ქვეყანას, რომ სადაც ადამიანს თავისუფლად შეიძლება იცხოვროს და აღარ წავიდეს ფულის საშოვნელად სხვა ქვეყანაში და გაუსაძლეს შრომაში არ შეყოს თავი. აი ეს არის, მაგრამ ძნელი შესასრულებელია დავიჯერო. როდის მოხდება ჩვენ თავის განათება? განათება იმ შემთხვევაში მოხდება მასიურად ქართველი ერი, რომ დაიწყებს ბიბლიის შესწავლას და არა მღვდლებთან წანწარს.
მოხდლებთან ანწალზე ხელი ავიღოთ ქართველებო, გეუბნებით. არა ვარ ახალგაზრდა კაცი 68-ზე, კიდე 10-15 წელი ვიცოცხლო, რა ვიცი, ღმერთი რამდენს გაიმეტებს, მაგრამ თქვენ ხო ხართ ახალგაზრდები, გამიხსენებთ, რომ ხუდელთან ანწალით ქართველები ცუდად დაამთავრებენ. ჩვენ უნდა ვეაროთ ქრისტეს გზით. ჩვენამდე იარა უამრავმა ხალხმა. ევროპის ქვეყანებმა რომ შეიგანეს ეს რაღაცა ქვეყანა მოაკოწიწეს და ჩვენ ისე ვართ ქვეყანა რომ არასოდეს ქვეყანა არ ყოფილვართ. ისტორიულად არ მაინტერესებს. დღეს ეხლა აი ჩვენ უახლოეს წარსული, აი უახლოეს წარსული 50 წელს ეს ქვეყანა არის. ეს ქვეყანა 50 წელი წარმოიდგინეთ. შტატები 200 წელიწადში წამოიმართ. ჩვენ 50 წელი გავიარეთ. ხო 50 წელი თან დაჩქარებული ტემპები არის და აგვეხმარება დასავლეთი იქიდან რაღაცა სულ გაიოლებულია ყველაფერი მიუხედავად ამისა ვართ ჩახთილები. პირდაპირ გაგევით და გადატენთ. პირდაპირ გახდით ჩაიხადეს და რუსებს აჩვენეს რომ ქართველი უტრაკო ტრაკიანი არის და აჩვენა. უტრაკო ინტელექტუალურად და ტრაკიანი ფიზიკურად. აი ეს აჩვენეს და ვიდეოში ატრიალებდნენ ამას. აი ეს არის ჩვენი ერი. და მოდით რა ჩვენერმა სხვა კი არ გააკრიტიკოს, ქართველმა გავაკრიტიკოთ ჩვენი და გაკრიტიკებათ. ის იყოს აი ესეთი ერთგვარი წინსვლა ჩვენი უკეთესობისა და არა თვითმიზანი. შევიმეცნეთ ჩვენი თავი. რა ყოფაში ვართ და მოდი დავამტკიცოთ რომ ქრისტიანები ვართ. გვიყვარს ერთმანეთი? თუ გვიყვარს ერთმანეთი 450 პარტია რა საჭიროა? თუ გვიყვარს ერთმანეთი, რადგან ამხელა გაბერილი ბიუროკრატიული აპარატი? რადგან უზაური სამინისტრო? თუ გვიყვარს ერთმანეთი, 80 უნივერსიტეტი რა შემოგატყვინდა? არაფერს რა არ აკეთებს. აი რა არის ეს? ჩამოკიდებული ვართ დასავლეთის ცხოვრებას, დასავლეთის ბანკებს. ხო, ჩამოკიდებული ვართ რუსის გაზს, რუსის იმას და ვაგინებთ. რა ღმერთი გვიწყრება და ამ ფონზე რა შემოგატყვინდა ეს რაღაცა მისტიკურ რელიგიური წარმოდგენები და რაოდენ შეურაცხყოფილია ცოცხალი ღმერთი როცა ამას თქვენ აკეთებთ ქრისტეს სახელით. არავის არ ეპატიება მეგობრებო ქრისტეს სახელის დამახინჯება და მისი თვისებებისა. დიადი მოწყალი არის ღმერთი რომ კიდე იჩენს დიდ სიყვარულს რომ მთლიანად ჩვენ არც იმას გვიგზავნის წარღვნას და არც მიწიზვრას ისეთი დონით რომ მთელი მოსახლეობა გაწყდეს. მაგრამ როგორ ფიქრობთ? არ გააკეთებს ამას? რომის იმპერია სავსეა მაგალითებით როცა როგორ ითმენდა ღმერთი მხოლოდ იმიტომ რომ ქრისტიანობა ვრცელდებოდა რომის იმპერიაში და როდესაც უკვე თასტიკად უსწორდებოდნენ ქრისტიანებს ძალიან ისეთი იმით დამთავრდა. როგორ დამთავრდა? იცით, რომის იმპერია დაიქცა. ბარბაროსებმა აიღეს 466 წელს დასავლეთ რომის იმპერიამ არსებობა შეწყვეტა. მიწასთან გაასწორეს რომი. თუ არ შეიძლებოდა რომი ყოფილიყო ისე როგორც იყო. აღვირახსნილობა ერთმანეთს ჭამდნენ პირდაპირ გაგებით და ტახტზე გასვლისთვის ყველა საშუალებები დაშვებული იყო. აღვირახსნილი სექსუალური ისეთ დონეზე იყო, რომ მე მგონი ასეთ დონეზე მე-20 საუკუნე არასულა ანტიკური სამყარო იყო. აბსოლუტურად ბისექსუალიზმი, ტრანსექსუალიზმი, ყველაფერი მოდიოდა ინცესტი, სულ ყველაფერი მოდიოდა. რამდენ ხანს ითმინა ღმერთმა და ჭაჭანება არ არის რომის იმპერიის. ის კიდე დღევანდელი იტალია, ეს რომი და აფილი აღარ არის. აი შალა აღარ არის. და როგორ ფიქრობთ ახლა განა საკმარისი არ არის 1000 წელი, 1500 წელი რომ გონებაზე მოეგო? აი ჩვენც ახლა 1600 წელი ათვლას ვიწყებ ქრისტიანობის მიღებისა 337 წლიდან ახალი წელი აღრიცხვით, ხო აქედან ავიღოთ ათვლა და არა ის ვიღაცები რომ ბოდავენ. აი რა გაგვიკეთები, აი რა გავასწრო ყველამ, ყველა ტილიანმა ბარბაროსმა გერმანელებმა, ევროპა რომელიც თქვა ქართველების თქმით კუდით ხეზე იყო მიმული, ხო ტალახში მოკოტრიალე რუსებმა გაგვასწრეს. ამერიკა არ არსებობდა კონტინენტი მე-15 საუკუნეში, აქ სიქსიკაუდა ტოკეიტო დარბოდა, ხო ვიღაცა აპაჩები. ყველამ გაგვასწრო. ისრაელი საერთოდ არ იყო სახელმწიფო, ჩვენ რომ თქვათ მე-11 საუკუნეში სახელმწიფო. იმათი ენით ლექსიკონით ლაპარაკობთ. ისრაელის სახელმწიფო არ არსებობდა. ახლა ნახეთ ისრაელი რო გადმოაფსას ფსელი წაგვლეკავს ჩვენ. აი ისრაელმა. თუ ავად გახდა კაცი იმ წუთში ისრაელში უნდა იმკურნალოს. რატო ისინი არ მოდიან ჩვენთან სამკურნალოდ? მიხსენით ერთი რა აღჭირს. სამედიცინოის გამოთაყვანებული არის. პოლიტოლოგები შტერები ახლა რამას საყვარელიძე რო პოლიტოლოგი ეყოლებოდა ექსპერტი. ის ქვეყანა უნდა ჩამოწეროთ. და მხსნელად რო ირმა ინაშვილი და თარხან მოურავი. დიდი ქართველად გუვა სანიკიძე. ასევე ოქროაშვილი. გადამრჩენელად სააკაშვილი. ბიჭო რა ხალხია, ოწე ხალამპრე აკვირინი, აი ხალხი. ჰე, რამთას გადაგვიბრუნებენ, გადაგვიბრუნეს მთა. და ჩვენ ვართ, აღარ ვიცით, ვის ჩამოვეკიდოთ. მიშასტი ვარ, კოცისტი ვარ, ნაცისტი ვარ, ბიშა, ბიძინა, მიშა, ედიკა, ზვიადი, აი ამაში ტრიალე, თუ ზვიადი, თუ მიშა,
თუ გრიშა, თუ შალიკო, თუ ალიკო, თუ პალიკო. რა ერი არის, რა ჯანდაბა არის? მიზეზი ერთია. ქრისტიანობა მიღებული არ არის და ღმერთი კიდე გვაცდის და ალბათ თავისი ხალხი შემონაყრული ყავს. ჩვენ სანამ პირში სული გვიდგას, მე არ ვიცი თქვენ, მაგრამ მე არაფრით არ გავჩერდები რა. აი ამ აზრზე ვიქნები სულის ამოხდომამდე, რომ საქართველოში ქრისტიანობა არ ყოფილა არასოდეს და არც არავინ ქრისტეს გულისთვის კოცონზე არ დაუწვიათ. ჩვენ გვესხმოდათ თავს მუსულმანები და ეს იყო მათრახი ჩვენთვის, იმიტომ რომ გამოვეფხიზლებთ, რომ ჩვენ არ ვიყავით ქრისტიანები. ქრისტიანული ერს მათრახი არ ჭირდება. ისრაელი ერი ამას ადასტურებს, მთელი ამ რო წავდოთ ისაიასა და მთელი წიგნებს. ხედავთ პარალელების გავლება თანადროული კონტექსტიდან, რატო მინდა რომ გავიგოთ ეს და არ იყოს ეს მარტო ასო, რომელიც წავიკითხოთ ახლა და მუხლზე და შეიძლება ჩამოყვინთა ვიღაცა მსმენელმა. ჩვენ თანადროულიდან შევხედოთ, რაშია საქმე ხალხო, ცხოვრება გვინდა. როგორ ვიცხოვროთ ხალხო? შევყუროთ ახლა მესიებს, დავჯდეთ სახში და უყუროთ. ახლა ირმენაშვილი რომ მოვა იქა და თავის რემონტს გააკეთებს სახლისას, ახლა თქვენ რას გააკეთებს, არ გადამრიოთ. რა არის? ხო, ერთხელ და სამუდამ ჩვენი რელიგიური მსოფლმხედველობა შევცვალოთ. ჩვენ პირდაპირ გაგებით დავამახინჯეთ, გავაუპატიურეთ იესო ქრისტეს დიდი სახელი. იმიტომ რომ ქრისტიანები ვჩემულობთ და ვართ წარმართები. წარმართობია ყოფიერების ყველა ფორმაში. გაუმაძღრობა, გაუტანლობა, ჭამასმა, შური, ბოღმა, არავითარი მიმტევებლობა, მომხვეჭელობა მაღალდონე. ბოლო 10 წელი მაგრა ჩანს უკვე. ის რა სიტყვაც იყო კომუნისტების დროს ასე თუ ისე საერთოდ როგორ არის? სიამაყე, თავმოწონება, ერთმანეთს ეჯიბრებიან ვინ უფრო მაგარი გამოჩენილი პიროვნება. გაიხსნა უბან ტელევიზიები. ყველა გარბის და ჯდება და ტლიკინებს გაუთავებლად. არჩევენ საქმეს, ვინ ქოცია, ვინ ნაცია, ვინ ზვიადისტია. ქვეყანას კი სხვა შემოესია. შემოესიან სხვა და მუშაობენ, ნელ-ნელა ჩუმად არიან. და როცა იქნება, ესენი წაიღებენ ქვეყნის მთავარ სამართავ სტრუქტურებს. გამრავლება ჩინელი მანდ, გამრავლება თურქი, გამრავლება ირანელი, ქართველი კი იქნება წითელ წიგნში, ნაკრძალში. აბორიგენი იქნება და სამათხოვროდ შეიძლება ვითარცა აბორიგენ ქართველს ტაქსაციიდან შეიძლება გაანთავისუფლონ. აი ეს არის პერსპექტივა ქართველებისა შემოყარგვა ბიბლიაზე დაყრდნობით. ეს არ წყევლაა. ღმერთმა დაიმფაროს იმისგან წყევლა და ეს ლოცვა არის და შეგონება იქნებ გამოფხიზდეთ და ღმერთს ვთხოვოთ რომ კიდე გვაცალოს რა პატარა ხან იქნებ კიდე რაღაცა გავაგებინოთ, ხო? შემიძლია ვთქვა რომ ღმერთო, გვაცალე კიდე არიან ადამიანები, რომლებიც დაინტერესებულია შენით და იმათი სიყვარულის გამო იქნებ აგვარიდვეს უბედურება. იქნებ შეაჩერო უცხო ხალხის ესე შემოსვლა და ქართველ ხალხის შევიწროება. და რა თქმა უნდა ამას გააკეთებს, თუ ჩვენ გავაძლიერებთ ჩვენ სიყვარულს ერთმანეთის მიმართ, უბრალოდ ცხოვრებას დავიწყებთ, დახმარებას დავიწყებთ. ეს მღვდლების გამდიდრებაზე ხელი ავიღოთ. არ გვინდა ხალხო ეს მღვდლები, არ გვინდა ეს უტვინო ხალხი მოძღვრებად. იმიტომ რომ მოძღვარი გვყავს იესო ქრისტე. წიგნი გაქვთ, ყველამ კითხვა იცით, რაღაც განათლება გაქვთ, გამოვიკლოთ, შევისწავლოთ, ყველამ თითო ენა იცით, ორი ენა მაინც იცით, ყოველ მესამე ხო იცის მაინც. ხედავთ რა ღმერთი გვიწყრება. რა ღმერთი გვიწყრება არის ისტორიული გამოცდილება, რომ ვინც ქრისტე დიდი დოზით იწამა ქვეყანაში აკოწიცა. ჩვენ კიდე თაობები ისე წავიდა ვერაფერი ვერ შევაკოწიცეთ. გლეხობა ის კიდე კაი ხარ დავებადეთ, თორე თვითო ოროყიანი თოხი არ აღწდებოდა არავის, ვინც გლეხები იყო ბუნებით, ხო და არ ვიცი ეს როგორ დაყვეს, ვინ გლეხები, ვინ აზნაურია, ვინ თავადია. ფეოდალური საქართველო იყო მთელი საქართველო, ეს არის გაუთავი პრივილეგია იყო განათლება მხოლოდ ბაგრატიონებისთვის, დანარჩენები ადამიანად არ იყო ჩარიცხული. გამიგეთ, მთელი შუა საუკუნეების საქართველო იყო ყუმეთი. და ამას რომ მისაღებს ვიღაცა ოთარაშვილი და მექართველება ეს იმ დროს რომ დააბადებულიყო დიდი ოროყიანი თოხი ამ ოთარაშვილს არ აცდებოდა და ამ ირმეინაშვილს რა გაგვიჭირეს საქმე ხო მოკიდე შედალოცულო ხო და ამ სისულელეებს რო გითხულობ გიორგი სააკაძე სადიბრძო და ერთი ისუნამინი სადიბრძო და ის ისწავლე და ჩაიჯე თავში ბიბლიას მოკიდე ხელი ხო როგორ ეზიზღება ქართველ ინტელიგენციას ბიბლია რა ჩვენი პროფესორები გადასაყრელები არიან ზღაპრებს კითხულობენ ბიბლიას გვერდსულემ რომ ზიზღიათ ებრაელების წიგნი, ეს ებრაელია, დებილო შენა, ებრაელის კი არა, თითეული ადამიანის საღვთო წერილია, ყველა ადამიანის მისამართით არის გამოგზავნილი ღმერთის წერილი, გამოცხადებას ეყრდნობა. რა გააგიმინო, საბჭოთა მანქანა გამორებულ ადამიანს, გამოთაყვანებულს, ეს ხალხი არ არის დღეს პარლამენტში, ეს ხალხი არ არის ოპოზიციაში. ღმერთო გაამრავლე ახალი თაობა ისეთი, რომ ეს ხალხი საერთოდ ჩაანაცვლოს და შენი პირდაპირი დიდება და ქება დაიწყოს და ამით ცხოვრებაც გახადოს ასატანი, ნორმალური, არა სამოთხე, მაგრამ სამართლიანი.
და თუ ეს რწმენა აქ ადამიანს მეგერ რწმენა მაქვს, ღმერთს ყველაფერი შეუძლია. ამიტომ რა ყიღავდი არ მრისხანებს 100%-ით და ცოტა ნიშნები არის. მე მაქვს იმედი, რომ ელოდება ღმერთი დიდსულოვანია. როგორც ჩვენ დაგველოდა თითოეულ ჩვენთაგას, არ დააქცია საქართველოს შაჰაბაზის შემოსევებს და ამიტომ ჩვენ გავჩნდებოდით და მის სახელს განვადიდებდით. მნიშვნელობა აქვს საიდან? მნიშვნელობა არა რა ფორმით. განვადიდებდით და ხმა მიწვდებოდა ყველას. აი ამ საშუალებით ხომ იწვდება ყველა ქართულ ენაზე მოლაპარაკე ადამიანს ქართულ ენაზე ღმერთის განდიდება. რომ არა ვარ მე მღვდელი, არამფერს არ ვითხოვ, არავის არ ვნათლავ, არც ანთელს ვანთებთ, არაფერს, მაგრამ მაქვს ღმერთის სიყვარული, იესო ქრისტეს სიყვარული, გავიგე რომ მან გამაჩინა. ეს ჰაერი მან მომცა წყალი, მთელი ცხოვრების მანძილზე დიდი ნაწილი უტყინობაში გავატარეთ და სადღაც წამომეწია მისი სინათლე და დარჩენილი სიცოცხლე ამის განდიდება სიტყვით, საქმით ვაკეთებთ. ვემსახურებით ღმერთს. ეს არის ჩვენი მიზანი, შემოკარგებოდ ეს არის ყველა ადამიანის მიზანი. დასასრულ ვიტყვი იმას, რომ თითოეულ ჩვენთაგანს გარკვეული სიყვარულის სითბო, აი რაღაცნაირად გეგრძნოთ ის სითბო. ახლა არ შემიძლია ყველაფრის მოყოლა. შესაძლებლობა მაქვს, მაგრამ ყველაფერს დრო უნდა იცით. ყველაფერს ვერ მოგიყვებით, მაგრამ დავასახელებ ლიტერატურას საჩილება თქვენ წაიგითხოთ, როგორც წაიგითხოთ, არა ზღაპრებს, არა ლეგენდებს, არა მითებს, არა ანეკდოტებს, არამედ წესიერ ნორმალურ წიგნს, რომელიც ამ მაკულატურის ოკეანეში ეს წიგნები ისია დამალული, რომ ძალიან მაგარი მყინთავი იყო ის წიგნები იპოვოთ. მაგრამ ერთ-ერთი მაინც ყოველთვის ზედაპირზე ტივტივებს, ეს არის ბიბლია. რა არ მოიმოქმედეს ეს წიგნი დაემალათ. და დღეს ტრაგედია საქართველოში ყველას აქვს ეს წიგნი და შიგრაწერი არავინ არ იცის. თვით მღვდლებმაც კი, თვით შიველაშვილებმაც კი. რომ მათ ქრისტე არ უყვართ. ქრისტე რო შეიმეცნონ, ეგენი ესეთი ამბიციური აღარ იქნებიან. მოხდება ტრანსფორმაცია, სახეცვლილება. პირველ საუკუნეში რაც გააკეთა პავლემ. პავლე იყო კაცი, რომელიც ვერ შეედრება დღევანდელი ვერც ერთი მღვდელი. ძალიანად დათმობა ყველაფერი. კარიერაც ყველაფერი. ქრისტეს სიყვარულით წანწალი დაიწყო. ამ წანწალით ძალიან ბევრი ხიფათებში გაყო თავი. თავისიანებმა 5 ჯერ გაშოლტეს. 3 ჯერ გაჯოხეს. ერთხელ ჩაქოლეს. 3 ჯერ გემთამსხვრევაში მოყვა. რა არ გადაიტანა კაცმა ქრისტესზე. კარიერა გაცვალა და დღევანდელ ჩემყდლებს კარიერის ყველაფერს იკადრებენ. მაგრა შეეტენონ რა იმას და ხალხი მოატყუონ. მაგრამ იცის ღმერთმა ამიგეთ ამათი საქმეები რო ბოროტია და ბოროტს ბოროტული საზღაური ელოდება წინ. აგვაცილოს ღმერთმა ყველაფერი ცუდი და მისი სახელი ყოველთვის წინ მივეძღოდეს, მისი სინათლე წინ გვინათებდეს ბნელ გზას, რამე თუ ძალიან ბნელი და ყიამეთია სამყაროში და ეს სინათლე აუცილებლად გჭირდება. ამიტომ მართლაც სიტყვა მისი სანთელია. სანთელია, ლამპარია და გზას სწორედ ანათებს არა ჩემი ფეხები და ჩემი ვთქვათ ელექტრონული საშუალებები, არამედ საღვთო წერილი, რომელიც ლამპარია ამავე დროს და გზის გამანათებელია. ეს არის საღვთო წერილი, სიტყვა ღმრთისა. და ეს სიტყვა 66 წიგნშია, 1189 თავი, 31102 მუხლი. რამოდენიმე მაინც დავემახსოვროთ ხალხო. დიდი მადლობა მოსმენისათვის და გული იყოს ჩვენ ავსებული იესო ქრისტეს სიყვარულით.